როგორ მოხდა, რომ აი რუსეთი ნელ-ნელა ჩაანაცვლა ამერიკამ სამხრეთ კავკასიაში რუსეთის გავლენა სტრატეგიულად ემყარებოდა პირველ რიგში ყარაბაღის კონფლიქტს. ახალი გზა იკვალება და ეს გზა საქართველოზე აღარ გადის. 35 წლიანი კონფლიქტს მოაგვარებს და მე შენ საერთოდ გაქრები რუკიდან. რუსეთის თითქოს ძლევამოსილების მითია, რომ ის არსად არაფერს არ დათმობს. რა თქმა უნდა, ეს არის რუსეთის მარცხი. არ ავლენს არანაირი ინსტინქტს, რომ შეცვლილ სიტუაციას მოერგოს. ოლიგარქის ოცნება არის კონდეს პატარა კერძო ქვეყანა, პატარა მისი პირადი ზოოპარკი. და ეს მაშინებს, გერმანწნებს ფეიქთ მაშინებს, ეგ ნაწილი. მოკლედ, ბევრად უფრო დამაჯერებელი შეთქმულების თეორია, ვიდრე Deep State-ს და გლობალური ომის პარტიას. ხო, ანუ ეპშტეინის გარდაცვალებასთან ეჭვები ბევრად ძლიერი არის, ვიდრე ეჭვები. ეს ერქვა და ჰქვია Deep States, აი ამას უწოდებენ Deep States დასავლეთში. და ლაპარაკობს ამ დამპალი სისტემის შიგნით რა ხდება. მოგესალმებით, ეს არის განსხვავებული აქცენტები, მე ეკა კვესიდაძე ვარ. დღეს მთელი მსოფლიოს ყურადღება არის მიპყრობილი ისრაელისკენ, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ შევიდეს ქალაქ ღაზაში და იქ კონტროლი დაამყაროს. ეს არის მეტად არაპოპულარული გადაწყვეტილება, თუმცა ეს თემა ჩვენ დაუთმეთ გადაცემა კამათობას, სადაც ამ საკითხზე დებატები გაიმართება თამარ ჩერგოლეიშვილსა და ლუკა ნახუცრიშვილს შორის, ასე რომ დაელოდეთ ამ გადაცემას, სადაც მგონია, რომ ძალიან საინტერესო საუბარი შედგება ამ განსხვავებული პოზიციის მქონე ადამიანებს შორის. რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, მე დღეს ავარჩიე სამი მნიშვნელოვანი თემა. ერთი ეს არის პირველი, ეს არის პაშინიანისა და ალიევის შეხვედრა თეთრ სახლში. ეს არის უკიდურესად მნიშვნელოვანი და ისტორიული პროცესი, სამშვიდობო შეთანხმება თეთრ სახლში ტრამპის შუამდგომლობით. რა ცვლილებებს მოიტანს ეს ჩვენს რეგიონში და რა გავლენას მოახდენს ეს ჩვენზე. ამ თემას ჩვენ დიდ კონტექსტში განვიხილავთ. მეორე თემა ეს არის ტრამპისა და პუტინის შეხვედრა და მესამე ეს არის ჩემი საყვარელი თემა და თემა რომელიც ძალიან მაინტერესებს და დარწმუნებული ვარ თქვენს გაინტერესებთ ეს არის კონსპირაციული თეორიების გავლენა პოლიტიკაზე, როგორ გაიზარდა ამ თეორიების გავლენა და როგორ შეეზარდა ის პოლიტიკას. ამ შემთხვევაში ჩვენ ვისაუბრებთ ეპშტეინის საქმეზე, რომელიც მე მგონი ყველა თქვენგანს გაუგია, მაგრამ ბოლომდე არ ესმის რატომ არის ეს საქმე ასეთი მნიშვნელოვანი ამერიკის პოლიტიკაში, რადგან ეპშტეინის საქმე უფრო მეტია ვიდრე კონკრეტული საქმე. ის გახდა ერთ-ერთი მთავარი კონსპირაციული თეორიის შემადგენელი, რომელიც კვებავს ტრამპის ყველაზე დიდ მხარდამჭერ ჯგუფს მაგას და რომელიც დღეს ითხოვს ეპშტეინის კლიენტების სიის გამოქვეყნებას, რომელიც სავარაუდოდ შეიძლება არც არსებობდეს. მოკლედ, თემა არის ძალიან კომპლექსური, მაგრამ უკიდურესად საინტერესო და ჩვენ ამ თემაზე გადაცემის ბოლო ნაწილში ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები დღეს არიან სანდრო შარაშეიძე, გიორგი ბადრიძე და გია ნოდია. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მაინც მინდა დავიწყოთ პაშინიანისა და ალიევის შეხვედრით, რადგან ეს ჩვენს ყველაზე მეტად აისახება ეს შეხვედრა და ეს ისტორიული პროცესი, რომელიც ეხლა მიმდინარეობს და პირველ რიგში გიორგი დავიწყოთ იმით, რატომ გადაწყვიტა ტრამპმა რომ გახდეს შუამავალი ამ სამშვიდობო მოლაპარაკებების, რას ნიშნავს ეს რეგიონისთვის, თლიანად ჩაჩოჩებას სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტში, რუსეთის და ამერიკის შემოსვლას რეგიონში ამ სახით და ჩვენს კონტექსტშიც ვილაპარაკოთ საქართველოს სად არის ამასობაში, რომელიც დარჩა ერთადერთი პრორუსული მთავრობა რეგიონში ამ ეტაპზე. ეს შეხვედრა გამოხატავს რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან რეალობას. დავიწყოთ ჩვენთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანით, იმით რომ საქართველოს ამ შეხვედრაში უბრალოდ არ მონაწილეობს, არამედ მისი კვალიც არ ჩანს არანაირად, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოზე ეს შეხვედრა გავლენას მოახდენს. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ 90-იანი წლების შუაში საქართველოს იქნა აღიარებული როგორც კავკასიის გასაღები, რის გამოც ენერგეტიკული პროექტების განვითარება ჯერ მოკრძალებული ბაქო სუფსა, შემდეგ უკვე საუკუნის პროექტად წოდებული ბაქო-თბილისი-ჯეიჰანი თავისი მარშრუტით იქნა დატანილი ჩვენს ტერიტორიაზე და ამან საქართველოს შესძინა გეოპოლიტიკური ფასეულობა, რომლის გარეშეც
მცირე სახელმწიფოებისთვის არსებობა გადარჩენა ბევრად უფრო რთულია. თუ მას არ გააჩნია რაიმე ფასეულობა საერთაშორისო თვალსაზრისით ისეთი ქვეყნებისთვის, რომლებიც არ ცდილობენ მის დაპყრობას, როგორც რუსეთი. ანუ რუსეთის საპირწონე ქვეყნებს გაუჩნდათ რაღაცა ინტერესი ჩვენი სტაბილურობის შენარჩუნებაში და ის რომ ჩვენ 90-იანი წლები გადავიტანეთ ეს კატასტროფული პერიოდი, მათ შორის უმადლის იმას რომ საქართველოს იქნა დანახული როგორც სხვა ქვეყნებისთვისაც მნიშვნელოვანი მოთამაშე. საქართველოს მონაწილეობას აი ამ დიდ საერთაშორისო ეკონომიკურ, სატრანსპორტო, ენერგეტიკულ პროექტებში მოყვა ის შედეგიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ სომხეთთანაც და აზერბაიჯანეთთანაც ჩვენ გვქონდა საკითხები, რომელზედაც ჩვენ ვერ შევთანხმდით, იქნება ეს საზღვრის, იქ უმცირესობებს თუ ასე შემდეგ, არავის თავში აზრად არ მოსვლია საქართველოსთან კონფლიქტი. რადგან აზერბაიჯანისთვისაც და სომხეთთვისაც საქართველოს წარმოადგენდა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან გასასვლელს საერთაშორისო ბაზარზე, თავის პარტნიორებზე და ასე შემდეგ. და საერთაშორისო დიდ მოთამაშეებს გაუჩნდათ ინტერესი საქართველოს სტაბილურობაში და ავად თუ კარგად, როგორც თქვი, გადავიტანეთ 90-იანი წლები და შემდეგ 2000-იანი წლების განმავლობაში ჩვენ საკმაოდ წარმატებით ვითარდებოდა. ახლა ამას სისხლიან რაღაცას უწოდებენ, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველოს უახლოეს ისტორიაში ეს იყო ყველაზე სწრაფი განვითარების მოდერნიზაციის, თუ არ ვლაპარაკობ დემოკრატიაზე, მაინც ყველაზე სწრაფი მოდერნიზაციის პერიოდი. აი დღეს და რომ ყველაზე დიდი დამსახურება შევარდნაძის, რომელმაც ესეთი სტრატეგიული როლი გამოკვეთა რუკაზე საქართველოსთვის, ხო? ისტორიულ კონტექსტში რო შევხედოთ შევარდნაძის მოღვაწეობას. მოდით შევარდნაძეს დაუფასოთ, რომ მან თავზე აიღო სრულიად უეჭველა ძალიან დიდი რისკი ამ პროექტებში მონაწილეობის, თუმცა ამ პროექტებს შეიძლება ერქვას მაგალითად იგივე კლინტონის სახელი, იმიტომ რომ მისი ადმინისტრაციის შემუშავებული იყო ეს იყო მთლიანად, ეს არ იყო ადგილობრივი მოთამაშეების იდეა პირიქით, ძველი თაობის დიპლომატებს თუ დაალაპარაკებით, მოგიყვებია რომ ჰეიდარ ალიევს, აზერბაიჯანის ლიდერს, დარწმუნება დასჭირდა, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულად ყოყმანობდა იმიტომ რომ ეს იყო დაკავშირებული ფიზიკურ უსაფრთხოების საკითხებთან, რისკებთან და რუსეთის მხრიდან ქართველმა დიპლომატებმა ჩამოუტანეს ალიევს გარანტია უსაფრთხოების, სანამ ის პირადად ჩაერთვებოდა მოლაპარაკებაში. შემიძლია მე გითხრათ ვინ და როგორ. მოკლედ და შევარდნაძეს, როგორც თქვი, თავზე კიდევაც დაატყდა შედეგი ამ რისკის აღების, მაგრამ იდეა გაჩნდა შეერთებულ შტატებში. სტროუ ტელბოტი, სესტანოვიჩი და სხვა. და აი ესე საქართველოს მიიღო ის ფუნქცია და როლი, რომელმაც მას შემდეგ გზა გაუკვალა უფრო წარმატებული მომავლისკენ. დღეს ასეთი რეალობაა, რომ ახალი გზა იკვალება და ეს გზა საქართველოსზე აღარ გადის. ყოველ შემთხვევაში საქართველოს აღარ იქნება მონოპოლისტი, დამაკავშირებელი აზერბაიჯანისა და სომხეთის და აქედან გამომდინარე ცენტრალური აზიისა დასავლურ ბაზრებთან. მე მივესალმები სამშვიდობო შეთანხმების დადება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. ბოლო რამდენიმე წელია მუდმივად ვუკიჟინებ ჩვენს მეგობრებს, განსაკუთრებით ბაქოში, რომ ისარგებლონ შემთხვევით, შესაძლებლობით, რომელიც ხელიდან გაუშვეს თავის დროზე სომხებმა, რომელსაც ისინი იყვნენ ძალის პოზიციაში და არ გამოიყენეს ის სამშვიდობო შეთანხმების დასადებად. და მუდმივად სტატიას გამოვაქვეყნეს შარშან სტოკჰოლმის სამხრეთ კავკასიის შესწავლის ცენტრმა გამოვაქვეყნა, სადაც მე მოუწოდებ აზერბაიჯანს დააჩქაროს სამშვიდობო შეთანხმება, რადგან რუსეთი ყველაფერს გააკეთებს, რომ ის ჩაშალოს, იმიტომ რომ კონფლიქტი არის რუსეთის მთავარი მექანიზმი სამხრეთ კავკასიაზე კონტროლის. და დღევანდელი თუ ეს რეალობად იქცა, იმიტომ რომ უამრავი თუ არის, მე არ მინახავს ის ტექსტი, რომელზეც ხელი უნდა მოვაწერონ, მაგრამ ნებისმიერი შეთანხმება, რომელიც შექმნის გარანტიას, რომ სომხეთს და აზერბაიჯანს შორის მყარდება სტაბილური მშვიდობა, ქმნის რამდენიმე ახალ რეალობას. ერთი არის და ამით საქართველოს მოიგებს ძალიან მნიშვნელოვნად, რომ სამხრეთ კავკასიაში რუსეთის გავლენები
შემცირდება, სტაბილური გახდება და ის იქცევა უფრო მეტად მიმზიდველად ეკონომიკური და საინვესტიციო თვალსაზრისით. მაგრამ ამავე დროს იმის გამო რომ საქართველოს უკვე რამდენიმე წელია არც სომხეთი და არც აზერბაიჯანი აღარ განიხილავს სანდო მოკავშირედ, სწორედ ამიტომ გახდა აზერბაიჯანისთვის ამდენად პრინციპული და ამდენი ხნის განმავლობაში იმიტომ არდებდა ეს სამშვიდობო შეთანხმებას მათ შორის სომხეთთან, რომ მას სჭირდებოდა დასავლურ ბაზარზე თურქეთზე, ნახეჩევაზეც, რა თქმა უნდა, ეს მუდმივად სჭირდებოდა, მაგრამ ის მზად იყო რაღაც ხანი ეს არექცია ქვაკუთხედა თავისი პოლიტიკის. დღეს რომ მან ზანგეზურის ან დერეფანი აქცია მომავალში ტრამპის დერეფანი როგორც გინდათ ის დაარქვა იმიტომ რომ არის საუბარი იმაზე რომ ტრამპის სახელი დაერქვა ამ დერეფანს მათ შორის იმის შედეგია რომ საქართველოს იმგვარ სანდო პარტნიორად აღარ განიხილება რომელსაც მინდობილი ჰქონდა 100% აზერბაიჯანული ექსპორტისა და 100% აზერბაიჯანის კავშირისა თავის სტრატეგიულ მოკავშირე თურქეთთან დღეს ამის ალტერნატივა იქმნება კიდევ ერთხელ ვიმეორებ მიუესალმები სამშვიდობო შეთანხმებას, მიუესალმები უფრო სტაბილურ სამხრეთ კავკასიას, მაგრამ ეს ასევე ასახავს იმას, რომ დღეს სამხრეთ კავკასიაში რუსეთის მოკავშირედ ან დასაყრდენად აღიქმება საქართველო. კი, ჩვენ შეგვიძლია იზოლირებული და ასევე რუსეთს უჩნდება ცდუნება და შესაძლებლობა საქართველოს გამოიყენოს სომხეთისა და აზერბაიჯანის წინააღმდეგ. მე მინდა რომ სამ ნაწილად გავყოთ ეს თემა, იმიტომ რომ სამი მთავარი პლასტი თუ რასაკვირველია მეტიც, მაგრამ სამი ძირითადი პლასტი იკვეთება. ერთი რომ განვავრცოთ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ რუსეთი რაღაცნაირად თითქოს უბრძოლველად ესე ჩანს უკან დაიხია და შემოდის ამერიკა. ეს ცალსახად მნიშვნელოვანი ფაქტია ჩვენთვის და მეორე ის, რომ რეგიონში ამ კონფლიქტის მოგვარების გარეშე ვერ შედგება ვერასდროს რეგიონალური ერთობა და ჩვენ ვერ დავაინტერესებთ გარე სამყაროს როგორც რეგიონი, როგორც ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როგორც რეგიონი ვიყოთ საინტერესო და არა ცალკე ქვეყანა. ამ თვალსაზრისით ეს ძალიან პოზიტიური ნაბიჯია. და ეს რას მოგვიტანს ამაზე ვილაპარაკოთ. ერთი, მეორე თემა რაც თქვი გიორგი ის რომ ეს ანუ ჩვენი დერეფნის მნიშვნელობა აბსოლუტურად სხვა განზომილებაში გადადის და მცირდება, რა იქნება, რა ტიპის დარტყმა იქნება ეს ჩვენთვის და მესამე რაზედაც ჩვენ ვლაპარაკობდით მაშინ გია და სანდრო იყვნენ რომ აი თუ ანუ რუსეთსაც ვილაპარაკოთ, როგორ რუსეთის თითქოს ძლევამოსილების მითია, რომ ის არსად არაფერს არ დათმობს ფეხს არ გადგავს არც ერთი იმ რეგიონიდან, რომელსაც აკონტროლებს, ჩვენ ვხედავთ, რომ მიუხედავად მისი მცდელობებისა, მიუხედავად ასე ღია დაპირისპირებისა აზერბაიჯანის და სომხეთის მხრიდან, მან ვერაფერი ვერ შეძლო. ხო, როგორ მოხდა, რომ აი რუსეთი ნელ-ნელა ჩაანაცვლა ამერიკამ და ამ თვალსაზრისით, ამ კონტექსტით რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის? ხო, ეს პლასტები ცალ-ცალკეა, მაგრამ გადაჯაჭვული ერთმანეთთან, გასაგებია, რომ რაღაცნაირად ნეგატივია ჩვენთვის ამ რაღაც სატრანზიტო გზებზე ექსკლუზივის დაკარგვა, მაგრამ ეს ნებისმიერ შემთხვევაში ასე იქნებოდა სამშვიდობო მოლაპარაკების, ასე ვთქვათ, წარმატებით დასრულების შემთხვევაში. ხო, ეს ჩვენი ექსკლუზივი გარკვეულად აი ამ გადაუწყვეტელ კონფლიქტს ემყარებოდა. ასე რომ კი, წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით შეიძლება რაღაც ნაკადების რაღაც ვაგან წავიდეს და რაღაც ასე ვთქვათ შემოსავალი დავკარგოთ, მაგრამ ჩემი აზრით და ვეთანხმები ჯერჯერობით ყოველში რაც გაჟღერდა იმ პათოს, რომ საბოლოო ჯამში ეს ჩვენთვის უკეთესია და რა თქმა უნდა ეს არის რუსეთის მარცხი, იმიტომ რომ რუსეთის ასე ვთქვათ გავლენა სტრატეგიულად ემყარებოდა სამხრეთ კავკასიაში რუსეთის გავლენა სტრატეგიულად ემყარებოდა პირველ რიგში ყარაბაღის კონფლიქტს. სხვა კონფლიქტებსაც, მაგრამ ყველაზე მეტად, ყველაზე დიდი კაპიტალი, ასე ვთქვათ, რაც რუსეთს ჰქონდა, ეს იყო ყარაბაღის კონფლიქტის გადაუწყვეტელობა. ჯერ შეიძლება ვთქვათ, რომ ის თანმიმდევრობა რომ დავიცვათ, ჯერ გაძლიერდა თურქეთი პირველ რიგში, ხო, თურქეთის გაძლიერება იყო მნიშვნელოვანი ეტაპი და რუსეთმა იძულებული გახდა ეს აეტანა, იმიტომ რომ თურქეთი ერდოანის ჭირდებოდა რაღაცნაირად სხვა საკითხებში, ასე ვთქვათ და თურქეთის ზურგი რომ არა, არ ვიცით ჩვენ რამ შეიძლება თუ არა
აზერბაიჯანის სამხედრო გზით თავისი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, რაც არის საწინდარი დღეს შესაძლებელი საბოლოო სამშვიდობო მოლაპარაკების. ახლა რა თქმა უნდა ტრამპმა, რომელსაც როგორც ჩანს უნდა რომ რაღაც შვიდობის პრეზიდენტად დარჩეს, დაინახა აქ შანსი რომ აი რაღაც გამოჩნდეს კამერებთან, რომ აი შეარიგა, რა ვიცი 35 წლიანი კონფლიქტი თუ მეტი არა. რუსეთ-უკრაინის ომი ვერ დაასრულა, მაგრამ მანამდე ბატონო ამას ვაკეთებ. ესეც ძალიან სერიოზული კონფლიქტია და ნუ ეს მისთვის რაღაც მისი ეგოსთვის ძალიან სასიამოვნო ამბავია, მაგრამ ტრამპის ეგოსაც თქვათ თავი დავანებოდა მან მოვაროს, ობიექტურად ეს არის ძალიან კარგი. იმიტომ რომ იმსხრევა ეს რაღაცის მითი არსებობს, რომელიც სულ არსებობდა, რომ აი რუსეთი არის ძალიან მაგარი და უძლეველი და ასე შემდეგ. ნუ მახსოვს ჩეჩნებმა რო გროზნი აიღეს, რომელიც წელი იყო 14-15, აი მახსოვს რომ რაღაც განცვიფრებული სახე ერთი ქართველი არის ჟურნალისტისა, რომ აი როგორ შეიძლება ეს მოხდარიყო, რომ ჩეჩნებმა დაამარცხეს რუსები, ხო, იმ მომენტში ყოველშვაში დაამარცხეს. ხო, ანუ იმ ადამიანისთვის იმ დროს დაიმსხვრა ეს რუსეთის უძლეველობის მითი, მაგრამ ნუ როგორც ჩანს ძალიან ძლიერია ეს მითი, რომ აი რუსეთთან რაც ვთქვათ, ვერაფერს ვერ გახდები, მაგრამ ნუ ისტორია გვაჩვენებს, მათ შორის ჩვენი რეგიონის, რომ რუსეთი ძლიერია თავისი ოპონენტების სისუსტის ხარჯზე. ის ძალიან კარგად იყენებს თავისი ოპონენტების სისუსტეებს საქართველოშიც ის ყოველთვის, ასე ვთქვათ, ჩვენ სისუსტეებს იყენებდა და იმიტომ არის თუნდაც დღეს ისეთი გავლენიანი როგორც არის და ნუ სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტშიც ნუ ძალიან კარგად იყენებდა იმ ფაქტს, რომ უბრალოდ ეს ორივე მხარე ვერ პოულობდა საერთო ენას, მაგრამ თუ ისინი შეძლებენ, ასე ვთქვათ, ამ მოკლედ ამ შეთანხმების მიღწევას და ნუ ისეთ პერიოდ ჩანს, რომ შეიძლება შეძლონ, ეს ავტომატურად ნიშნავს რუსეთის გამარჯვებას და თავისთავად, ნუ ობიექტური ფაქტი ის არის, რომ რუსეთის ინტერესებში არ შედის შვიდობა და ამერიკის ინტერესებში, ამ შემთხვევაში ტრამპის პირად ინტერესში შედის შვიდობა და ჩვენს ინტერესში შედის, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კარგავთ, ასე ვთქვათ, ამ ექსკლუზივ სატრანზიტო გზებზე, ნუ სტრატეგიულად, ასე ვთქვათ, ძელვადიანი პერსპექტივისთვის ჩვენთვის უკეთესია ვიყოთ იმ რეგიონში, სადაც ნუ 3-დან 2 ქვეყანა არ არის ერთმანეთთან ომის მდგომარეობაში და არ არის პრორუსული და არც ერთი არ არის პრორუსული, იმიტომ რომ მათ პრორუსულობას განაპირობებდა სწორედ ეს კონფლიქტი და სადაც ნუ ამერიკა არის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი მოთამაშე. ეს ჩვენთვის უკეთესია. გასაგებია, რომ ამ მთავრობის ხელში ვერანაირი უკეთესი, ასე ვთქვათ, გარემო, ვერანაირ უკეთეს შანსს ჩვენ ვერ გამოვიყენებთ, იმიტომ რომ ნუ ჩვენ ვართ იმ ვითარებაში, რაც ვართ, მაგრამ ნუ თუ ვფიქრობთ, რომ ეს საომავლოდ, ასე ვთქვათ, და სამარადჟამოთ არ ვიქნებით ამ მდგომარეობაში, ნუ ობიექტურად საქართველოსთვის ეს ახალი ძალთა ბალანსი იქნება გაცილებით უკეთესი. აქვე გავიხსენებ იმ სპეკულაციებს და ასე ვთქვათ, შეფასებებს, რომელიც არსებობდა მაშინ, როდესაც ივანიშვილმა უკვე ღიად დაიწყო, ღიად გამოხატა ეს ძალიან მძიმე ავტორიტარული მიდრეკილებები და დაიწყო ანტიდასავლური რიტორიკა, რომ მაშინ, მაგალითად, ბექა კობახიძეც და მეც ამაზე ვსჯელობდით ხოლმე, რომ მან თქვა, რომ აი მე მაქვს კარტი, მე ვარ ეს დერეფანის, მე მაქვს ეს დერეფანი როგორც კარტი, ამიტომ ეხლა თქვენ გჭირდებათ უკრაინის ომის დაწყების შემდეგ ახალი გზები იმისათვის, რომ ენერგო მომარაგება იყოს უზრუნველყოფილი დასავლური ბაზრების, ევროპის ბაზარის და შესაბამისად მე მივიღეთ ისეთი როგორიც ვარ და მე ამ კარტით ვთამაშობ. ანუ ეს ამ ექსკლუზიურობას, რომ ჩვენ ვიყავით რეგიონში რაღაც ექსკლუზიური დერეფნის ასე ვთქვათ გამტარებელი, ხო? ამას იყენებდა თავის სასარგებლოდ და ეხლა ეს კარტიც
რაღაცნაირად მას ერთმევა თუ ის ამ კარტით თამაშობდა, სავარაუდოდ თამაშობდა ჩემი აზრით, და შესაბამისად მისი პოზიციების სუსტება იმ გადმოსახედიდან, რომ ნებისმიერ მძიმე ავტორიტეტს ჭირდება რაღაცა კარტი სათამაშოდ, ხო? ხო, თუ მას კარტი არ აქვს, მის სურვილებს და მის, ასე ვთქვათ, ახირებებს არავინ არ ითვალისწინებს. ხო, აი ეს პლასტიც რო დაუმატოთ სანდრო. აი ჯერ განმორთობ რაღაცა მომენტს, იმიტომ რომ ისიც ვახსენოთ, რომ აი ზუსტად აი რატომ არის ესეთი ცუდი, როცა ორ ქვეყანა შენ გვერდზე ომი აქვს, აი ბოლომდე რო გავეზროთ. ერთი ყველაზე პრიმიტიული რისკი არის, რომ თუ კონფლიქტი გამწოვდა რაღაცა მომენტში, შეიძლება აი როგორც პოლონეთში მოხდა რაღაც მომენტში, ხო, რაკეტას ვიღაცა გამოუშვებს და ჩამოვარდება შენი ქვეყნის ტერიტორიაზე. ან რაღაცა ფორმით შენ შეიძლება ხშირად დაზიანდე, ვიღაცა მოინდომოს, რომ შენ ტერიტორიაზე გაატაროს იარაღი. ბევრი შანსი გაქვს ესეთ დროს, რომ შენს პრობლემებში გაეხო. ეს ერთი მომენტია. მეორე, კიდევ უფრო პრობლემური, რომელიც შანსი შეიძლება ნაკლები იყო ამის ყოველთვის, მაგრამ რომ მომხდარო კატასტროფა იქნებოდა. ესე კონფლიქტის საკუთრებისად წავე იქნებოდა და რომ აი რუსეთი არ ყოფილიყო დაკავებული როგორც დღეს არის უკრაინაში, ხო? არსებობს რაღაცა სცენარი, როცა ეს მოდის საქართველოსთან და ეუბნება მომეცი სამხედრო კორიდორი. შემიშვი, ახლა გაატარეთ ჩემი ჯარი საქართველოში, რომ მივიდე მაქამდე და ჩავერიო სამხედრო თვალსაზრისით. კატასტროფული სცენარი არსებობდა და მე მგონი ამის შანსები ახლა ამოიწურება. ყველაზე მეტად ეს უნდა გვიხაროდეს, რომ ალბათ ესეთი რაღაცა აღარ მოხდება. რაც შეეხება ახლა კარტით თამაშს ამ მხრივ რას ვაკეთებთ? მე მგონია რომ აი ხშირად პოლიტიკოსებს, მით უმეტეს ავტორიტარ პოლიტიკოსებს პატარა ქვეყნებში აქვთ ხომ ესეთი შეცდომა, რომ გონიათ რომ საგარეო პოლიტიკა და საშინაო იგივეა. გონიათ რომ აი საშინაო პოლიტიკაში რაღაცებს რომ მარტივად ალაგებენ, იმიტომ რომ ყველაფერს წინ აკონტროლებენ და საგარეოს ესე იზავენ, რომ მივლენ იტყვიან რომ აი მე მაგარი ბიჭი ვარ და გონიათ ავიწყდებათ ხოლმე რომ არა შენ სიამოვნებაში აქ სუსტი ხარ, შენ გამშვება რომ აქ ქვეყანა რომელსაც აქ რაღაცა ნავთობის გიგანტური საბადოები, ისინი ბევრ უფრო დიდრები არიან, ბევრ მეტი ფული აქვთ და შენ თუ საკმარისად გაუზდი ვიღაცა შენთან ურთიერთობის ხარჯებს და საკუთარ თავს გამაღიზიანებელს გახდი, აი აღმოჩნდება რომ ვიღაცა 35 წლიანი კონფლიქტს მოაგვარებს და მე შენ საერთოდ გაქრები რუკიდან. და აი პერკი ჩეხი გახტები, ხო? როდესაც მთავარი გზა გადის სამხრეთ აზერბაიჯანზე, შენ რაღაცა ჩეხი ხტები. ანუ მარტივი რაღაც შეცდომა არც მოსდით ხოლმე რა პოლიტიკოსებს. ეს შეცდომა მოსდით და მეორე იგივე მსგავსი ტიპის შეცდომა მოსდით, რომ გონიათ რომ სამყარო არ იცვლება. ანუ აი გონიათ რომ მხოლოდ მათ შეუძლიათ რაღაცები შეცვალონ, რომ მოდი ახლა მე დღეს პრორუსი გავხდები, ან ესეთი გავხდები, მაგრამ ვახდებიან რომ მათ გარშემო რაღაცები შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს. არა და ნუ აი ვისაც რაღაც ისტორიის სახელმწიფო გადაუშლია ხდება, რომ 45 წელს რაღაც გერმანია უცებ ერთდროულად გახდა თან საბჭოთა კავშირის მოკავშირე, თან ამერიკის, ისე რომ ორი დღის წინ ორივეს ებრძოდა, ხო? ხო, ანუ მე ზუსტად ამაზე ვამბობ, რომ იმდენად იცვლება სიტუაცია ჩვენს გარშემო და ეხლა გადავალთ უკრაინაში რა შეიძლება მოხდეს, ხო? რომ ამასთან ეს ხელისუფლება, ასე ვთქვათ, ჭყალებში ჩავსვათ ივანიშვილის რეჟიმი მოკლედ და თავად ივანიშვილი აბსოლუტურად არ იჩენს არანაირ ინსტინქტს, რომ მოერგოს შეცვლილ რეალობას. ეს კიდევ ამყარებს და მე კიდევ უფრო მიმყარდება ეს ჩემი ასე ვთქვათ, თეორია, რომელსაც სანდროც ეთახმება და გიაც გიორგი არ ვიცი, იმიტომ რომ რა ქონდა ამაზე იმ გადაცემაში არ ყოფილხართ, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ წარმართველი მისი ქმედებების, ივანიშვილის ქმედებების არა რუსეთი, არამედ არის მისი პარანოიდული ხედვები და მისი პარანოიდული ახირებები და არა რუსეთი. და იმიტომ რომ ესე რო არ იყოს, აი ამ შეცვლილ სიტუაციაში ის აუცილებლად გამოავლენდა ინსტინქტებს იმისათვის, რომ მოერგოს ახალ რეალობას. მაგრამ ამაზეც ვითხარი. შენი აზრი. რადგან მე პირადად ივანიშვილს არასდროს შეხვედრი ვარ და არ მქონია მასთან რაიმე ურთიერთობა პირადად არ ვიცნობ, შეიძლება მხოლოდ ვივარაუდო, რომ მისი პარანოიდული თუ აქვს ესეთი ინსტინქტები და ნუ ბევრი ადამიანი ამბობს, რომ ნამდვილად ეგრეა. და მათზე დაფუძნებული მისი ქმედება სამწუხაროდ პირდაპირ ემთხვევა მაშინ რუსეთის ინტერესებს საქართველოში. თუ ის პირდაპირ არ იღებს ინსტრუქციებს, მაშინ ბარაქალა გაუმართლა რუსეთს, იმიტომ რომ ამ კაცის გონების მოწყობა აკეთებინებს ყველაფერ იმას, რასაც რუსეთი გააკეთებინებდა მის მიერ მართულ აქ დასმულ გიორგაძე იქნებოდა თუ ვინმე სხვა. სხვათა შორის
არა ვარ დარწმუნებული, რომ ივანიშვილს დაემართა რაღაცა დიდი შეცდომა და არასწორი გაანგარიშება. იმასთან დაკავშირებით საქართველოს ნაკლებად აქტუალური გახდა დღეს საქართველოს სუმცირე თავისი მეზობლებისთვის და საერთაშორისო მასშტაბით. სანამ ხელისუფლებაში მოვიდოდა, მანამდე იძახდა, რომ საქართველოს უნდა იყოს პატარა სოფელი, რომ მას არ უნდა ჰქონდეს არანაირი როლი საერთაშორისო ურთიერთობებში. მეორე ხო, მაგრამ მას სჭირდებოდა ეს, იმიტომ რომ ყოფილიყო ისე, რომ თავისი საქმე ისე ეკეთებინა, ამაში არავინ არ ჩარეულიყო. ზუსტად, კი ბატონო, ეგ იყო мотиваცია და სამწუხაროდ აღწევს ამას, რომ აი მაგალითად შეიძლება ისე დაუძახონ სამხრეთ კავკასიის ორ მოთამაშეს, მესმის რომ მათ შორის კონფლიქტის დასასრულებლად არის, მაგრამ შეერთებული შტატების პრეზიდენტები, როგორც წესი, რეგულარულად ხვდებიან ხოლმე რეგიონის ლიდერებს. და თუ ადრე რეგიონში საქართველოს იყო ერთადერთი, სადაც პრეზიდენტი ჩამოსულა, ან წინა პრეზიდენტი შეხვედრია მაგალითად ცენტრალური აზიის ქვეყნის პრეზიდენტებს, ისე რომ არ გამოურიცხავს არც ერთი. დღეს შეხვედრა სამხრეთ კავკასიის მარტო ორი ლიდერისა ტრამპთან, ანუ საქართველოს ნებაყოფლობით, ივანიშვილის ნებით რომ არ იყოს ამოვარდნილი რეგიონალური პროცესებიდან, დღეს საქართველოს წარმომადგენელიც დიდი ალბათობით იქნებოდა. და ჩვენ მაინც ჩვენ იმდენად წინ ვიყავით, რომ ამ ეს პოზიციები გამოყვებოდა ამ ვითარებაში. მაგრამ ერთი რამე ისევ მინდა ამ თემა, იმიტომ რომ ძალიან ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ბევრი ვიცი რომ არ მეთანხმება ამაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილის მიბმა, ასე რუსეთთან და მის ძახილი, რომ აი რუსეთის გვებრძვის ივანიშვილის სახით, თვითონ სტრატეგიულადაც გაუმართლებელია ჩემი ძალიან სუბიექტური აზრით, იმიტომ რომ როდესაც რუსეთს ვახსენებთ, იქ ადამიანებს რაღაცა ახსენდებათ ბომბი, ტანკი, შემოჭრა, ომი და ყველაფერი. მაგრამ როდესაც შესაბამისად მათი შიშები ამ რეჟიმის მიმართაც ძალიან იზრდება. მაგრამ როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ივანიშვილი მოქმედებს თავისი რაღაცა შიზოიდური აზრებით და არის უბრალოდ შლეგი, იმიტომ რომ ვერანაირი ინსტინქტს პოლიტიკოსისას ვერ ამჟღავნებს, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე ერთ შლეგთან, მილიარდელთან, რომლის ფული ნელ-ნელა იცლება და შესაბამისად და იბლოკება, შესაბამისად მისი მორება არის გაცილებით მარტივი და ის არ წარმოშობს 1000-ნაირი ტიპის ტრამვას და 1000-ნაირი ტიპის მოგონებას ბომბებზე, ტანკებზე და დაპყრობაზე. გარდა ამისა, ეს ჩემი, ასე ვთქვათ, მიდგომა რამდენიმე დღის წინ ესეც მინდა მოვყვე, ასე ვთქვათ, გამყარა ჩემმა შეხვედრამ სამ ძალიან სერიოზულ უცხოელთან, ნიშნულოვან ფიგურებთან, ასაკურველია ვერ დავასახელებ. ერთმა მითხრა, რომ ის ლონდონში შეხვდა ბიზნესმენებს, რომლებსაც უნდოდათ რუსეთის გავლით საქართველოს შემოსვა და რუსებმა უთხრეს მას, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან სწორ მათთვის მისაღებ რაღაცებს აკეთებს ივანიშვილი და კარგი სიტუაცია არის, მათთვის ხელსაყრელი სიტუაცია საქართველოში, აბსოლუტურად ვერ ხვდებიან რა ხდება, არაპროგნოზირებადია სიტუაცია და შესაბამისად არ ურჩევენ იქ ჩასვლას. ასე ზუსტად იგივე ინფორმაცია აბსოლუტურად სხვა წყარო დამიდასტურა ის რუს, ასე ვთქვათ, კონტაქტ პერსონებთან მაღალ დონეზეა საუბარი. ამიტომ ჩემი აზრით, აი ეხლა თუნდაც ხაბეიშვილი რასაც აკეთებს და რატომაც გახდა მან ჩამოაშორა ყველაფერს რუსეთი და ლაპარაკობს ამ დამპალი სისტემის შიგნით რა ხდება. და მე მგონი ეს რაღაცა ეს უნდა იყოს პოლიტიკოსებისათვის ათვლის წერტილი, იმიტომ რომ რუსეთმა რუსეთით კი არა, არამედ ვილაპარაკოთ ამ დამპალ კორუმპირებულ სისტემაში, მთლიანი ჩამოშლის სისტემაში რა ხდება. ეს გაცილებით უფრო მეტ იმედს გვაძლევს, ვიდრე მუდმივად რუსეთის ძახილი. კი ბატონო, მე მუდმივად რუსეთის ძახილში არა, მაგას ხო, მაინც ჩემ პოზიციას, რომ პირველი ვაღიარებ სრულიად ნათლად ვამბობ, რომ მე არ ვიცი მისი мотиваცია, არ ვიცი არის თუ არა გიჟი, შემიძლია ზუსტად თქვა, რომ რასაც ის აკეთებს, არ შეესაბამება საქართველოს ინტერესებს, ზრბილად რომ ვთქვა, პირიქით ეწინააღმდეგება საქართველოს ინტერესებს და ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის თანხმდროში რუსეთის ინტერესებთან. ოღონდ რასაკვირველია არის სუდი გათვლის და არასწორი გათვლის შედეგი კი არ არის აუცილებელი. მას არ უმოქმედია საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე, ის მოქმედებს ოლიგარქიული პირადი ინტერესიდან
ოლიგარქის ოცნება არის, კონდეს პატარა კერძო ქვეყანა, რომელიც არ აინტერესებს არავის და არ რაღაცა მიყრუებული პატარა მისი პირადი ზოოპარკი. და ამაში არის ალბათ მიზეზი, რის გამოც მან თავიდანვე ძალიან მალევე მოიშორა თავიდან ის ადამიანები, მათ შორის პროფესიონალები, რომლებსაც ესმოდათ საერთაშორისო ურთიერთობების არსი და გეოპოლიტიკა. მათ შორის სერიოზული ხალხი ყავდათ თავდაპირველად. სულ მცირე მარტო თედო ჯაფარიძეს ვახსენებ, პატრიარქს ქართული დიპლომატიის და ადამიანს, რომელიც საქართველოს მიერ აი ამ გეოპოლიტიკური როლის შეძენაში უშუალოდ მონაწილეობდა. ესეთი ხალხი მოიშორა მან, იმიტომ რომ მათი რჩევა მისთვის მიუღებელი იყო. ეს არ იყო როგორ ამიტომ ვამბობ, რომ ეს არ მგონია უბრალოდ შეცდომა გამომდინარე მისი ცუდი არასაკმარისი ცოდნიდან თუ განათლებიდან. შეიძლება ხასიათი მისი და მისი ფსიქოლოგია ამაში მონაწილეობდა, მაგრამ აქ ინტერესებზე ვსაუბრობ, მისი ინტერესი არ იყო არასდროს თანხმედრაში საქართველოს ძველვადიან ეროვნულ ინტერესებთან. ამდენიმე რაღაც მომენტი მგონია, რისგანაც გამომდინარეობს, შემტვენში თუ რომ აი ვერ ვხედავ რომ მისი ნაბიჯების რაღაცა ნაწილი პირდაპირ რუსეთიდან მოდის. მგონია რომ აშკარად ეს იდეები აქ დაიბადა, რამდენიმე რაღაცაზე არის. და ეს მაშინებს, კი არა მაწნებს პირიქით მაშინებს ეგ ნაწილი. ანუ ერთი არის 2024 წელს რუსული კანონის შემოღება და შემდეგ 28 ნოემბრის განცხადება. არც ერთი მე მგონი არ იყო რუსეთის ინტერესებში, იმიტომ რომ მე მგონი ესენი არ არიან შტერები, ხდება 23-ში რა მოხდეს ნახეს, მიხვდნენ რომ რაღაცა საფრთხები აქვს გაჩნდა მაშინ და არც ერთ ვარიანტში ისინი არ მოგაწვევებიან რომ ეხლა შენ იგივე კანონი მიიღო, რის გამოც შენ ლამის მაშინ და ბოლოს აფხაზეთში ვერ გაიტანეს და ვერც სერბსკაში, რესპუბლიკა სერბსკაში ვერ გაიტანეს ეს კანონი, ხა დიდი ბოდიში ესეთი არის ელობა. კი, ეს ერთი. ანუ ეს კანონი შემოვიტანეს, არ ჯდება რუსების ზეწოლის ლოგიკაში. მე ეგ ერთი მომენტი, მეორე 28 ნოემბრის განცხადებაც აი რუსებს რა შეჭირდებათ რა, არაფერში არ აინტერესებს ეს განცხადება. და შენ იცი რომ ყველა ვარიანტში ამათ ხელისუფლებას პრობლემებს შეუქმნის და ეხლა ანუ რა შეაინტერესებს რუსეთ ფეთქებად საშიში სიტუაცია, როცა მანამდე ქონდათ არაფეთქებად საშიში მისაღები სიტუაცია, ხო? ეხლა არის ფეთქებად საშიში, რომელიც შეიძლება ნებისმიერ მომენტში აფეთქდეს და მიიღონ ისეთი ხელისუფლება, რომელიც მათთვის რადიკალურად მიუღებელია, ხო? და ბოლო მომენტს დავამატებ და ეგას, ანუ რაღაც კომუნიკაცია დარწმუნებული ვარ, არსებობს ახლა ივანიშვილს და რუსეთს შორის გამოცხული არ იყოს ახლა, მაგრამ მე რო ვუყურებ, აშკარად დალაგებული არ არის. რას გულისხმობ? ანუ არ არსებობს რაღაცა ურთიერთში თანხმობა, სადაც ორივე მხარე ხვდება, რომ მე ამას ვიზავს და შენ ეს გააკეთე და ორივეს გვესმის, რას ვაკეთებთ. ეს გამოიხატა ჩემთვის, აი წინასაარჩევნოდ მახსოვს, რომ დაიწყეს ოცნება განცხადების გაკეთება აფხაზეთზე და სამოჩაბლოზე, რომ აი რაღაც ბოდიში და დავიბრუნებ და რაღაც ამის ლაპარაკი რომ დაიწყეს. ლავროვი გამოდის და იძახის, რომ არაფერი მსგავსი არ მოხდება. რომ უნდა აღიარო დამოუკიდებლობთ, შანსი არ არის არაფერი არ მოხდება. ხმა ჩაიწყვიტეთ, მოკლედ. და აი დაალაგებული რო ყოფილიყო უბრალოდ ეს ხო არ იქნება. თუ შეიძლება მაშინ ამაზე აუცილებლად თქვა. თქვენი ლოგიკა გამომდინარეობს იქიდან, რომ რაციონალურად რუსეთს არაწყობდა, არ უნდა ყოფილიყო მის ინტერესში ქართული ოცნების, ივანიშვილის ხელისუფლების შესაძლო დესტაბილიზაცია იმით, რომ ღიად და საჯაროდ გამოეცხადებინათ ის, რასაც უჩუმრად აკეთებდნენ წლების განმავლობაში. ხო, მაგრამ მაშინ ეს ეფუძნება, ეს მოსაზრება ეფუძნება იმას, რომ ივანიშვილი შეიძლება იყოს არარაციონალური და ცუდი გათვლილების მქონე მოთამაშე და რუსეთი არ შეიძლება და მე კიდე გაჩვენებთ, რომ რუსეთი რეგულარულად არასწორ რადიკალ არასწორ გათვლას აკეთებს და თავისუფლად შემიძლია ვივარაუდო რომ რუსეთის ინტერესში იყო კიდევაც რომ საქართველოს საბოლოოდ დაკარგული იყო დასავლეთისთვის, როგორც რანაირიც იყო, მაგრამ ჯერ კიდევ მოკავშირე და რომ საქართველოს ჩაეჭრა დასავლეთთან ის რაღაცა კავშირები, რომელიც ჰქონდა ბოლოს და ბოლოს ჰქონდა ეს კანდიდატის სტატუსი და რაიმე რომ მომხდარიყო, მაგალითად ან იგივე ივანიშვილი რომ გადაებირებინა იმ დასავლეთს, საქართველოს იდგა გზაზე, რომელიც მიდიოდა ევროკავშირის წევრობისკენ. თეორიულად ნატოს წევრობისკენაც კი. გიორგი, დაგამყარებ არგუმენტით და ჩემ წინააღმდეგ ვიტყვი არგუმენტს. აი ეს არგუმენტი მუშაობს მარტო იმ შემთხვევაში, თუ დავუშვებთ, რომ რუსეთი შეცდომებს არ უშვებს და არასწორი გათვლა არ გაუკეთებია, მაგრამ მე არასწორ გათვლაზე მეტად იმას იმ თეორიას ვემხრობი, რომ მას არ შეუძლია ძალით გაიტანოს რაღაც თემა თუ ამ თემის
თემის გატანით პერსონალურად არ არის გიჟივით დაინტერესებული ადგილობრივი მმართველი. ხა ემაში აფხაზეთში ვერ გაიტანა რუსული კანონი. რესპუბლიკა სერბსკაში დოდიკმა ბოლოს უარი თქვა რუსულ კანონზე. ვინმე ჩვენ შორის ამბობდნენ, რომ ივანიშვილი არის რუსების მსხვერპლი, ისინი აძალებენ, თორე ამ კაც მართლა გასაოცარი დემოკრატიის აშენება უნდა. პირველი, რა თქმა უნდა, რუსეთისთვის საუკეთესო ვარიანტია საქართველოში ივანიშვილის ხელისუფლება. ხო, ამაზე მე მგონი არავინ არ დავობთ. მეორე მხრივ თუნდაც რომ ჩავთვალოთ, რომ ივანიშვილი რაღაცნაირად რუსეთის კაცია, ასე ვთქვათ, ანუ რუსეთი რაღაც ინსტრუქციებს აძლევს, ხო? ნუ არ ვიცი, ახლა ოსმალეთის იმპერიის ისტორიას ვკითხულობდი და იქ რაღაც აგვიც ეგვიპტის მმართველად რო ყავდა ვიღაცა ან რაღაცის მმართველად, იმასაც კი თავისი პოლიტიკა ჰქონდა ოსმალეთის რაღაც თავისი, ასე ვთქვათ, ყველა ის არის სუბიექტი რაღაცნაირად და თავისი ცეკას მდივნებს რესპუბლიკის ცეკას მდივნებს ჰქონდა პოლიტიკა. ხო, ასე რომ ყველას ასე ვთქვათ ვერავის მithumetes ასე ვთქვათ რუსეთს არ აქვს ისეთი პირდაპირი ბერკეტები საქართველოზე ან ფაშინიანის გადაყენებაზე მუშაობენ ამდენი წელია ომი ასე ვთქვათ ომში წააგებინა ფაშინიანს სადაც მართლაც აქვს გაცილებით უფრო რეალური დასაყრდენი საზოგადოებაში რუსეთს ვიდრე ჩვენთან და ფაშინიანს ვერაფერი ვერ უყვეს ანუ რუსეთის ბერკეტები არ უნდა გავაზვიადოთ. და რუსეთი არქრშუაშია მის სვის ბანკთან მის პრობლემებში, ხო, რომ საიდანაც დაიწყო ყველაფერი. მაგრამ ნუ ის რაც გაგვიგია ძალიან ბევრი რამე, ასე ვთქვათ, იგავე შვეიცარიული ბანკის, ასე ვთქვათ, პარანოიაზე, რომ ახლა ამერიკა დგას შვეიცარიული ბანკის უკან და ასე შემდეგ. ნუ ეს მაფიქრებინებს, რომ მას მართლაც აქვს არარაციონალური კი არა, უბრალოდ არაადეკვატური, ნუ ბოდვითი წარმოდგენები რაღაც რეალობაზე, ანუ როგორ მუშაობს სოფლიო არ იცის უბრალოდ. და ის რომ მას აწყობს ის ვითარება, რომელშიც ახლა არის ხელისუფლება, ნუ ესეც არ მჯერა, ხო? ანუ ის ნუ ყველანაირად გონია, რომ როცა ის, ასე ვთქვათ, ბოლო არჩევნების წინ პირდებოდა თავის ამორჩეველს, რომ დაალაგებდა დასავლეთთან ურთიერთობას, ხო, ყველაფრიდან ჩანს, ასე ვთქვათ, რომ მას ეს უნდოდა მართლა და რომ მას ამის იმედი ჰქონდა და რომ ბოლოს ტრამპი იყო მისი იმედი. ასე ვთქვათ, აი ტრამპზე რო საუბრობდა, ნუ ტრამპის იმედზე რომ აი 21 იანვრიდან ყველაფერი კარგად იქნება, ნუ გეშინიათ, ხო? ნუ არანაირი რაციონალური არგუმენტი არ არსებობს, რომ ეს მართლა არ უნდოდა მას. ხო, სხვა შემთხვევაში რატომ ხალხს ეუბნებოდნენ, რომ 20 იანვრამდე მოიცადეთ. ანუ ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ეს კი არ ნიშნავს, რომ მას საქართველოს სტრატეგიული ინტერესები აინტერესებს. მე მგონი მას ასეთი ცნება არც აქვს, არც ესმის, რაც ნიშნავს საქართველოს სტრატეგიული ინტერესი. მართლა გონია ვეთანხმები გიორგის რაღაც პატარა თავისი დაჩა, ნუ ყველა ჩვენი სიტყვა გვაქვს. გიორგი თქვა ზოოპარკი, მე ვამბობ დაჩა, ხო? თავისი დაჩა უნდა რომ საქართველო იყოს თლიანად მისი პირადი დაჩა, ხო? ეს არის მისი სტრატეგიული ინტერესი, მაგრამ იმისთვის რომ საქართველო იყოს მისი პირადი დაჩა, არის ქალაქური და ჩემი სოფლუნტრო იმას დაჩა. ის დაჩაზე დაგმართა სოფლში. დაჩა ჩვენთვის იმისთვის ზოოპარკია მეგონია, არის აი გორში. ზოოპარკია ნამდვილად იმედის გადაცემას თუ შევხედავთ ნამდვილად ზოოპარკია. იმისათვის რომ ეს წყნარად იყოს თავის დაჩაზე, ხო? მას სჭირდება დასავლეთთან და რუსეთთანაც და დასავლეთთანაც ურთიერთობის დალაგება. ნამდვილად ვერ ახდენს ამას, ვერ აკეთებს და ამის გამო ნუ დაბნეულია და რაღაც გადაუარა თავისავე გუნდს, ყველას ერთგული ხალხი მოიშორა და ასე შემდეგ. ეს არ არის რაღაც იმ კაცის ქცევა, რომელსაც კი თუნდაც აბსოლუტურად ვეთანხმები, როგორც გიორგის, რომ თავისი სტრატეგიული ინტერესი არის, რომ დაჩა კონდეს, აი ამ დაჩაში არეულობა აქვს. ფაქტი. ნამდვილად. და არ არის წყნარად და ფეთქებაც საშიში სიტუაცია, რომელიც შეიძლება ყოველ წუთში აფეთქდეს. და ამიტომ მინდა რომ ეს რაღაცა ზედმეტი მითიურობა და სიძლიერე ამ კაცს მოვაშორო და ერთ როგორც შლექს მიუდგეთ ისე მისი დამარცხება ჩემი აზრით ასე უფრო მარტივია და ასე უფრო მეტ გამბედაობა ექნებათ ადამიანებს, ვიდრე ის რაღაცა მუდმივი რაღაცა შიში ომის
ანუ ამას არ დავეტაკო, თორემ ომი იქნება აი ეს მოლოდინი. კარგი, თუნდაც იქიდანაც გამომდინარე, რომ გავაგრძელოთ ეს თემა და უკრაინაზე რო გადავიდეთ, აი უკრაინის ომის დაწყების მეორე დღესვე მან დაიკავა რუსეთის მხარე და ანტიუკრაინული პოზიცია და ის შეიძლება და რაციონალურად აგეხსნა. მაშინ ხა ამერიკელები ამბობდნენ, რომ 3 დღეში დაეცემათ კიევი და რა გასაკვირია, რომ ივანიშვილი ეგრევე რუსეთის მხარეს გადასულიყო თავისი ინტერესებიდან გამომდინარე. მაგრამ ეს უფრო გახიზდა, იმის შემდეგ უამრავი რამე შეიცვალა, უკრაინა გადარჩა, როგორც სახელმწიფო გადარჩა, ზელენსკი გახდა რაღაცა მას BBC-ს ფილმში უწოდეს, რომ ის არის ჩერჩილის სმარტფონით, ანუ გახდა მთავარი ფიგურა, ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა დღეს ევროპული უსაფრთხოებისთვის და იცვლება სიტუაცია, მაგრამ ის არ ავლეს არანაირი ინსტინქტს, რომ შეცვლის სიტუაციას მოერგოს. ესეც მანიშნებელია, ასე მისი სრული არაადეკვატურობის და ირელევანტურობის. აი რა ხდება ეხა უკრაინაში ეს რო შევაჯამოთ აი ტრამპის პოზიციიდან გამომდინარე? ხო, ანუ ორი მიმართულება არის ძირითადად. ერთი არის რაც ტვიტერიდან განვითარდა, ანუ მედვედევის და ტრამპის რაღაც ურთიერთობა, როცა ცოტა ერთმანეთს აბულინგებდნენ ტვიტერზე და ბოლოს ტრამპი გაბრაზდა რაღაცა მომენტში და დატვიტა რომ მე განმოთავსებ ბირთვული წაყოლქვეშა ნავები იქ სადაც საჭიროა. ესეთი რაღაცა თქვა. ახლა პრაქტიკულად რომ მივხვდეთ, ახლა პრაქტიკაში გარაფერს არ ცვლის რაღაც. ისე ამერიკა შეუძლია 8 წუთში დაბომბოს რუსეთი და ესე შეუძლია 5 წუთში დაბომბოს, ხო? მაკრო არ იცვლება. ეს არის უფრო რა აი ატომიანს რო შეაფურთხო. რაღაც ესეთი ვარიანტი არის. პრაქტიკაში ეს არაფერს არ ცვლის, მაგრამ ნუ ის რომ რუსეთს პასუხი არ აქვს, მნიშვნელოვანი არის. მაგრამ რეალურად აქ უფრო ინდიკატორი არის მნიშვნელოვანი და არა რასაც ეს წაყოლქვეშა ნავები ცვლის. რაც გულისხმობ, აქამდე შესაძლებლობა იქნებოდა და მე მგონი ესე იყო, რომ ტრამპს ძალიან ეშინოდა რუსეთთან ესკალაციის და განსაკუთრებით ეშინოდა ბირთვული ომის. ნათხსენებიც ჰქონდათ, პირად საუბრებიდანაც რაღაც ესე ვიცოთ, რომ ბირთვული ომის ტრამპს ძალიან ეშინია და მედვედევიც ამიტომაც ამაზე ცოტა აჭერდა ხოლმე და ამას სპეციალურად ახსენებდა აშკარად. ესე რომ მოიქცა ტრამპი ცოტათ იმაზე მიუთითებს, რომ ან ეს შიშები რაღაც დონეზე შეუმცირდა, ან როგორც მინიმუმ ნაკლებად ანაღლებს. და აი მზად არის რომ ცოტა ითამაშოს ამ შიშებს თვითონ. ეგ კარგი ინდიკატორია, რომ ამის ნაკლებად ეშინია. ეს ერთი მიმართულება. ახლა მეორე არის ეს სანქციების საკითხი. მეორადი სანქციები. ანუ სენატში იყო ეგეთი კანონპროექტი, რომ ტრამპს აიძულებდა სანქციების დადებას. ეს რაღაც მომენტში დააპაუზეს, იმიტომ რომ ტრამპმა თქვა, რომ მე თვითონ მივხედავ მაგ თემას. მე დავდებ სანქციებს, თქვენ არ მაიძულოთ. ჯერ იყო ეს 50 დღიანი ვადა პუტინისთვის, რომ ცეცხლის შესწყვეტამდე მისულიყო, მე 10 დღემდე შეამცირა და ახლა რაღაცა ნაბიჯების გადადგმა დაიწყო. ნუ ჩინეთზე არ ყოფილა სანქციები ჯერ და თუ რატო ახლა ამასაც შევეხებით, დაიწყო ინდოეთით პირველ რიგში და რამდენიმე თან ადმინისტრაციიდან სხვებმაც დაიწყეს ამას განცხადების გაკეთება, რომ ინდოეთი ყიდულობს იმდენივე ნავთობს რუსეთისგან, რამდენსაც ჩინეთი და დაახლოებით ესე მართლა ის ყიდულობს 60 მილიარდს, ესენი 50 მილიარდს და ინდოეთს რაც შემოაქვს რუსეთიდან თითქმის ყველაფერი ნავთობია, რაღაც 60 მილიარდი ექსპორტიდან 50 მილიარდი აქვს ნავთობი. და ტრამპი ადგა ჯერ დაადო 25%-იანი ტარიფი, ოღონდ ესა ბევრი მიზეზით დაადო, იმიტომ რომ რაღაც სულად გვექცევიანო ისო და ამადა რომ რამდენიმე დღეში თუ თქვენ არ რაღაც შეიმუშაოთ გეგმას რუსულ ნავთობი აღარ ეყიდოთ, 50%-ამდე გავზდი. ეგ რაღაც ეკონომიკურად რო გესმოდეს, გაორმაგება არ არის სიამდვილეში, იმიტომ რომ ეკონომიკაში გადასახადები ეგრე მუშაობს, რომ კვადრატით მუშაობს რა, ანუ თუ გაორმაგე 4-მაგი ეფექტი აქვს ხოლმე. ანუ ეგ ინდოეთს ნამდვილად არ უნდა რაღაც ბუნდოვანი განცხადებები გააკეთეს ჯერ, რომ აი ჩვენ ყველაფერი ზუსტად ჩვენი ინტერესებისთვის და აქ ემატა მე ტრამპის განცხადება, რომ მე მინდა რომ რუსული ნავთობის ფასი შევამცირო $10. და მე მაგათი ეკონომიკისთვის ცუდი იქნება. ცუდი იქნება, საკმარისი თუ იქნება არ ვიცით, მაგრამ რაღაცა მსგავს ეფექტი ჯერჯერობით არის. რაც ეგ განცხადებები გააკეთა, ტარიფები დააწესა, მე მგონი ესე $5 არის ვარ. ამიტომაც რაღაც დონეზე ალბათ ტრამპი მაყოფილი არის შედეგებით. შეკითხვა ინდოეთი გადადგავს თუ არა რაიმე ქმედით ნაბიჯებს და დასრულდება თუ არა ეს ამით. ალბათ თუ ტრამპი მართლა სერიოზულად უდგება ამ საკითხს და აპირებს რომ აი ამ მიზეზით გაამწვავოს სიტუაცია ინდოეთთან, არის დიდი შანსი რომ ინდოეთმა დათმოს. დაახლოებით 80 მილიარდის ექსპორტი აქვს ინდოეთს ამერიკაში. და როგორც ტრამპს უყვარს ლაპარაკი 45 მილიარდიანი ის აქვს რა ქვია, სავაჭრო მოგება ამერიკასთან. რუსეთის ნავთობი ბევრი შემოაქვს, თუმცა
ნუ შეუძლია ჩაანაცვლონ და დაცვლებიც ნახე მე მგონი დაახლოებით 10 მილიარდი ზარალი ექნება წელიწადში. ანუ ჯამში მნიშვნელოვანი იქნება? კი. რომ ინდოეთმა უარი თქვას ნავთობის შესყიდვაზე, რამდენად დიდი დარტყმა იქნება? ანუ რეალურად ყველაზე რეალური რაც ტრამპა გააკეთა არის ეს, ხო? რუსეთი კარგავს წელიწადში 50 მილიარდ დოლარს, კი ქმედიცია, როგორ არის. მეორე მომენტი არის ჩინეთი და ნუ აი ჩინეთზეც აუცილებელი იქნება ზეწოლა თუ ომის დასრულებამდე უნდა ტრამპს მისვლა. აი აქ ვარ უფრო ნაკლებად ოპტიმისტური, იმიტომ რომ აი ჩინეთზე როცა თავიდან ძალიან დიდი ტარიფები დააწესა, მაშინვე აღმოაჩინა რომ ეგეთი მარტივი არ არის, იმიტომ რომ ამერიკას დამოკიდებულია ჩინეთზე. კონკრეტულად ამერიკა ვერ ქმნის თავისით ჯერ იშვიათ მინერალებს. აი შეთანხმებულად დადეს უკრაინასთან, რის გამოც დაიდო, იგივე ყოველ დიდწილად ჩინეთზე არის დამოკიდებულები. მე მგონი რაღაც სოფლიო წარმოების 80% მოდის ჩინეთზე რა, ანუ ძალიან დიდი წილი ჩინეთის არის ამ მხრივ. და ჩინეთმა იცოდა რომ საერთოდ ექსპორტი შეზღუდა იშვიათ მინერალების ამერიკაში და მაშინვე ტრამპი ადგენდა და კაი, მოდი მოვილაპარაკოთ, გააწყვეტა. მაგიტომაც არის რომ ჩინეთზე არ დაუწყია აი ეს დამატებითი ტარიფები რუსეთის გამო და ინდოეთზე დაიწყო. ჩინეთზე დამოკიდებულია თვითონაც და უფრო რთულად არის საქმე. გასაგებია, გიორგი, აბსოლუტურად მოყვები მე პირადად იმაში, რომ აი პუტინის ქმედება აღარანაირად არ ჩდება რაციონალურ ქმედებებში. ხა როგორც ივანიშვილზე ვილაპარაკეთ, ისე შეგვიძლია პუტინზეც რაღაცა გამყოფი ხაზი გავსვათ, როდიდან გახდნენ ისინი აბსოლუტურად ირელევანტურები და არარაციონალურები, ხო, თავის ქმედებებში. და ეს ეხლაც დაამტკიცა პუტინმა, თუნდაც ტრამპის მოსვლის შემდეგ, რომელიც ეუბნებოდა ვალოდია გენაცვალე, არ გამაბრაზო, აღკერ ყველანაირ შანსს გაძლევ, რომ ეს სიტუაცია ჩემი მოსვლა გამოიყენო. ვალოდია კი არა, ვლად. ხო? ბობა, ისე ბობა. ხო, თუ რა მნიშვნელობა აქვს? მოკლედ, ეს იყო თელი პოლიტიკა ამ ხნის განმავლობაში ტრამპის, რომ აი გეხოთ, აი არ გამაკეთებინო რა, აი ეხლაც იგივეა, რომ აი ეს ნუ არ გამაკეთებინო, ნუ მიმაღებინებ ამ მეორად სანქციებს, მაგრამ აი ეს არის თავის სამყაროში, სადაც გონია, რომ მიღწევადია ჩამოშლა უკრაინის სახელმწიფოსი, ხო? მისი მიზანი ეს არის და არა რაღაცა რამდენიმე კილომეტრი წინ წაწევა. იმის რისკით, რომ ახლა ტრამპის მოყვარულები მექვეებს დამიშენენ, მაინც უნდა ვთქვა, რომ პირველივე დღიდან ტრამპს ჰქონდა სრულიად მრავალფეროვანი შესაძლებლობები ამ ომზე ზემოქმედების. შეიძლება თავიდანვე უპასუხისმგებლო იყო იმის დაპირება, რომ ერთ დღეში დაასრულებდაოს, მაგრამ ბერკეტები ჰქონდა. ვიხუმრეო. ბერკეტები ჰქონდა და ამ ბერკეტებს ის არ იყენებდა და დღემდე არ გამოუყენებია. ყველაფერი ნათქვამის მიუხედავად, ჯერ რუსეთის ან მისი მოკავშირეების მიმართ ტრამპს არ გადაუდგამს არც ერთი ქმედითი ნაბიჯი. ეს მაშინ, როდესაც მსოფლიოში ყველას და განსაკუთრებით მათ შორის უახლოეს მოკავშირეებს ის შეეგება ხმლით, ლანძღვა-გინებით, პრაქტიკული ნაბიჯების გადადგმით გამოსვლა, ჯერ კიდევ პირველი ვადის დროს გამოსვლა ჩრდილოამერიკული სავაჭრო შეთანხმებიდან. მაგრამ ყველა სავაჭრო შეთანხმებიდან, რომელიც მანამდე იყო დადებული, მერე დადო ახალი მოვიდა, ახლა გამოვიდა იმ სავაჭრო შეთანხმებიდან, რომელიც თვითონ დადო და რომელმა იდიოტმა დადო, მაგალითად იგივე კანადასთან სავაჭრო შეთანხმება და დაუწესა მაღალი ტარიფები და ასე შემდეგ. ანუ ტიპს არ აქვს არანაირი პრობლემა კონფლიქტისა ერთი კაცის გარდა. დღემდე და ისიც მედვედევს შეეკამათა და არა პირადად პუტინზე მაქსიმუმ რაც აქვს ნათქვამი რომ იმედ გაცრუებულია. რატომ მქონდა რაიმე იმედი პუტინისა? ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, რომელიც გაუცრუდა და ის რაზეც ის დღეს ლაპარაკობს, ჯერჯერობით აუცილებლად დასაჯერებელი არ არის, იმიტომ რომ აგერსანდრო მოგვიყვანა მაგალითი რომ ყველასთან ლაპარაკს ის იწყებს მუქარით და ნუ ძალიან ხშირად მე ამის განხორციელებას ვერ ხედავთ. დააწესა, მე გააუქმა, გადაავადა, მე ახლიდან დააწესა, უფრო მცირე და ასე შემდეგ. ვნახოთ, მე გამიხარდება თუ აღმოჩნდება რომ მართლა გამოელია მოთმინება პუტინის მიმართ. შეერთებული შტატების მხრიდან ვინ აწარმოებს მოლაპარაკებას? ჯერჯერობით რასაც ხედავთ ხოლმე, ჩადის ხოლმე მოსკოვში ვიტკოფი. კიდევ ერთხელ მოყვარული დიპლომატი. იმისა რომ ახლა ტრამპის მოყვარულები, ვთქვათ, დამპალ პამიდროს მესურიან, კაცი გაგებაში არ არის რასაკეთებს. მე არ ვიცი შეიძლება
უფრო ქმედითია მისი შუამავლობა ახლო აღმოსავლეთში და ეს მიმართულება უნდა აღიაროთ, რომ ტრამპს აქვს შედარებით წარმატებული და სერიოზულ რაღაცებს მიაღწია, რაც ადრე წარმოუდგენლად მიაჩნდა და აი რო გადავალთ ახლო აღმოსავლეთ განხილვაზე მაგაზეც თქვა. დადებითიც დავინახოთ, მაგრამ ეხლა ის თუ რეები ილაპარაკა ამ კაცმა, როგორ მიდის ამ მოლაპარაკებებზე, საჩვენს აბსოლუტურად გაგებაში არ არის. ეხლა მარტო რო ჯდები პუტინის და მისი გუნდის წინაშე და გვერდზე თან თარგმნელი რო გიზის FSB-ს კი უკაცრავად საგარეო დაზვერვის თანამშრომელი რუსეთის. ხო, აი რაზეა ლაპარაკი, ხო? და სასტარტო პოზიცია რა იყო, რომელიც გააჟღერეს. რომ მოდი რუსეთს მივცეთ ყველაფერი რაც უნდა და დანარჩენზე მოვილაპარაკოთ. ანუ რუსეთს გავუფორმოთ უკვე დაპყრობილი ტერიტორია კი არა მარტო, არამედ ის რაც მას განცხადებული აქვს, როგორც მიზანი, მაგრამ ვერ დაიპყრო. მაგალითად, ხერსონის ნაწილი ვერ დაიპყრო, დიდი ნაწილი დონბასის ნაწილი ვერ დაიპყრო, ზაპოროჟიის უდიდესი ნაწილი ვერ დაიპყრო და მოდი ეს ყველაფერი გავუფორმოთ. მე მივცეთ გარანტია რომ უკრაინა არ მიიღებს უსაფრთხოების გარანტიებს და არ მოხდება ნატოში. ხო, მოკლედ, კარგია რომ პუტინი ესეთი აღმოჩნდა რომ ამ პირობებზე არ წავიდა, იმიტომ რომ დღემდე ჯერა რომ აი ზუსტად მაგისკენ მიმყავს რომ ზოგჯერ თავხედი ფრაერი ძალიან სერიოზულ შარში ეხვევა და თუ ეს სერიოზულად მართლა ცუდად დამთავრდა პუტინისთვის, იქნება სწორედ მისი დაუოკებელი მადისა და სითავხედე დაღუპავს ჩემი აზრით ივანიშვილსაც და პუტინსაც. მოდი ტრამპის ქმედებები ვნახოთ, ერთი რაც მაქვს, მე არც ტრამპისადმი რელიგიურად, ასე ვთქვათ, ნეგატიურად განწყობილ ხალხს შორის ვარ. ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, რომ ამის წინასწარმეტყველება შეუძლებელია. შეიძლება თვითონ არ იცის, რას გააკეთებს საბოლოო ჯამში, აქვს გარკვეული ინსტინქტები, რომელიც არ არის სახელმწიფო მოღვაწის ინსტინქტები. მაგრამ გარკვეული ლოგიკა აქვს და ყველაზე მთავარი ლოგიკა არის, რომ აი როგორც თვითონ ჩათვლის თავისი გადმოსახედიდან ხელსაყრელად ისე მოიქცება საბოლოო ჯამში და ამჯერად წინა ვადისგან განსხვავებით. მას ის ხალხი აღარ ყავს, რომელიც შეზღუდავდა ამგვარი აი რადიკალური შებრუნებების განხორციელებას. კი ბატონო, თან რო შევაჯამოთ ახლა უკრაინის ამბავი და მე შეთქმულების თეორიებზე გადავიდეთ, პუტინის უნდა ვუმადლოდეთ ის, რომ ამერიკის პირველი შეთავაზებები არ მიიღო. უფრო დიდის მოლოდინში ამასობაში უკრაინამ იარაღის შესყიდვის, ანუ ევროპა შეისყიდის იარაღს უკრაინისთვის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამ შემთხვევაში რუტემ ნატოს გენერალურმა მდივანმა ითამაშა ძალიან კარგი როლი და სასწაული დიპლომატია გამოიჩინა ტრამპთან, ჩემი აზრით. ასევე ძალიან კარგი იქნება შეხვედრა, ეხა რას მოიტანს მე არ ვიცი, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ეს ტარიფების დაწესება მათთვის, ვინც რუსულ ნავთობს მოიხმარს, იმიტომ რომ ნავთობის თუ რუსეთმა ვერ გაყიდა თავისი ნავთობი, ის ვეღარ დააფინანსებს ომს და მისი ეკონომიკა უკვე არის ძალიან მძიმე სიტუაციაში, ამას ყველა აღიარებს მისი ყველაზე გავლენიანი ფინანსები. პირველივე დღიდან შეძლო რუსეთის მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა მიიყვანა იმ ზღვრამდე, რომლის სიგიდაც რუსეთს ფიზიკურად აღარ შეეძლება, როდესაც ვეღარ შეძლებდა შედარებით სტაბილური საომარი ეკონომიკის შენარჩუნებას. ეს არის ახლა მნიშვნელოვანი, ანუ იარაღი კონდეს უკრაინას და რუსეთს აღარ კონდეს ომის დაფინანსების საშუალება და ჯერჯერობით ეს ორი მიმართულება გამოიკვეთა უკრაინის სასარგებლოდ. ხო, ნუ იმას ვეთანხმები, რომ ახლა ტრამპსაც არ აქვს რაღაც მაინც და მაინც გამართული სტრატეგიული აზროვნება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ, ნუ მორალური პრინციპები, ასე ვთქვათ, მას უნდოდა, ნუ ერთ დღეში თუ არა სწრაფი შედეგის მიღწევა და მას რაც უნდა მშვიდობის მიღწევა და რომ ამ მშვიდობის ბროკერი იყოს თვითონ. აი, გამოვიდეს იმ თეთრი სახლის წინან სადმე და თქვას, რომ აი ვერავინ ვერ შეძლო და მე შევძელი, მე ვარ ყველაზე მაგარი. და მიიღო მშვიდობის დარგში ნობელის პრემია. ხო, ნუ და თავისმა ეს მოუხრებმა დაუკრან ტაში, რომ აი მაგარი ბიჭი ხარ. ეს უნდა ტრამპს, ხო, პრინციპში. და ნუ აი მისი პირველი ნაბიჯები, რომელიც ნუ ალბათ სამართლიანად არავის არ მოგვეწონა,
რაღაც ამით იყო ნაკარნახები, რომ ეგონა რომ აი რაღაც ამას მიაღწევდა, მაგრამ ვერ მიაღწია და კიდევ კარგი რომ ვერ მიაღწია. ეს არის თავარი ახლა, რომ ამ ეტაპზე რუსეთი უნდა გამოიფიტოს ეკონომიკურად პირველ რიგში და უკრაინას უნდა კონდეს იარაღი და მაგრამ იმის იმედი რომ რაღაც 1 და 2 კვირაში ომი დამთავრდება თუნდაც ერთ თვეში მე პირადად არა ხო ეს იმედი აბსოლუტურად გადაჭარბებულია როდესაც რუსეთი ყავს მაგრამ ეს ორი მიმართულება არის იმედის მომცემი უკრაინისთვის ცალსახად ესე იგი ჩემი აზრით კიდევ აი პუტინის რა ვიცი არც პუტინს არ ვიცნობ მით უმეტეს ლივანიშვილის არ იყოს მაგრამ პუტინი რაღაც დათმობებზე წავა იმის შემდეგ რაც ну სერიოზული პრობლემები შეექმნება ბრძოლის ველზე. მანამდე ის დათმობებზე არ წავა. მე მგონი ეს არის თავი. კი, ეხლა გადავიდეთ შეთქმულების თეორიებზე, თითქოს ცოტა განსხვავებული თემა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი თემა და მით უმეტეს ჩვენ თავზე ვიცით, რას ნიშნავს, რომ შეთქმულების თეორიები მთლიანად შემოჭრილია პოლიტიკაში და ის ამით იმართება პოლიტიკა ხელისუფლების მხრიდან, მართველი რეჟიმის მხრიდან და ჩვენი პოლიტიკა დღეს არაფერია თუ არა შეთქმულების თეორიები. ეს არის რაღაც გლობალური ომის პარტია, deep state-ი, რომელმაც დაამარცხა ყველა, უკვე ტრამპიც დაამარცხა, მაგრამ ვერ დაამარცხა კობახიძე. ამით იკვებება მისი ამომრჩეველი და დარწმუნებული ვარ, რაღაცა ნაწილს ეს ამის ჯერა. ამიტომ აქვე უნდა ვთქვათ, რომ ამ შეთქმულების თეორიებით ამომრჩევლის манипуляция არის დღეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა ყველგან. და მე მინდა ეპშტეინის საქმეზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ეს არის კარგი მაგალითი იმის, თუ როგორ შეიძლება გამოიყენო ეს რაღაცა შეთქმულების თეორია და მე ის შენ წინააღმდეგ ამუშავდეს. და ეპშტეინის ყველა მიცის რაც ხდება ყოველ შემთხვევაში რაღაც გაგებული აქვს რომ არის ცნობილი ფინანსისტი იყო რომელიც იყო დადანაშაულებული არასრულწლოვანი გოგონების სექსუალურ ექსპლუატაციაში და მათ ტრეფიკინგში ის დააკავეს თავი ჩამოიხჩა საკანში და მაგას რომელიც არის ტრამპის თავი ამორჩეველი ეს მაგასთვის ეს იყო დამატება და გაძლიერება მისი თეორიის deep state-ის, რომელიც არის პედოფილიით დაკავებული. მოდი, ეხლა ყველაზე უფრო სწორად თავიდან დაიწყე, რომ ავხსნათ. ხო, აი QAnon-ი უნდა უნდა ავხსნათ, როგორ გახდა ეს შეთქმულების ნაწილი და რატო არის ეხლა ასეთი მნიშვნელოვანი ამერიკის პოლიტიკაში. მაგრამ მალე მივორქო. ესე იგი ჯერ კიდევ რაღაც მე-20 საუკუნიდან დაიწყო ესეთი რაღაცა, რომ კონსერვატორებს გაუჩნდათ თემა ბავშვების დაცვის. ანუ ეს როგორ მოხდა? თავიდან ბავშვების დაცვა უფრო მემარცხენების საკითხი იყო, იმიტომ რომ იძახდნენ რომ მოდი ნუ ვამუშავებთ ბავშვებს რაც ქარხნებში და იმის შახტებში. როგორც კი ეს დასრულდა მემარცხენებმა მიაღწიეს, მერე კონსერვატორებმა აიღეს ბავშვების დაცვა საკუთარ საკითხად და თემად და აბორტთან ბრძოლაც ხო ამის ნაწილი იყო. და რაც მეტი დრო გავიგე და ახლა უფრო გაძლიერდა ეს საკითხი და 2017 წლიდან ტრამპი როცა მოდის პრეზიდენტად, ჩნდება ესეთი კონსპირაციის თეორია, სახელად QAnon-ი. ესეთი საიტი არის 4chan-ი, რაღაც აი ფორუმისავით არის და იქ გამოჩნდა რაღაც ადამიანი Q ეწერა და მოკლედ კონსპირაციის თეორია დაწერა ესეთი გრძელი, სადაც იძახეს რომ მოკლედ ყველა მდიდარი, წარმატებული პოლიტიკოსი ადამიანი ასე შემდეგ არის სიამდვილეში ან პედოფილი, ან ბავშვების ექსპლუატაციას ეწევა და როგორ რომ ბავშვები გამოყოფენ ესეთ რაღაცას სახელად ადრენაქრომს ნამდვილი რაღაც ქიმიკატია ადრენაქრომი შეიძლება ლაბორატორიაში მზადდება, რა ბავშვები კი არ გჭირდებათ. სიამდვილეში არსებობს ეგეთი რაღაც. და რომ ვითომ ადრენაქრომი ამათ ახალგაზრდავებს, რაც პოლიტიკოს არ ეთყობა არაფერზე, მაგრამ ნუ ამას იძახიან. ესეთი კონსპირაცია არსებობდა, რომ აი ბავშვებს კლავენ და ესე იყენებენ. მოდი, აქვე უნდა გავიხსენოთ რობერტ სტურუას ეს ცნობილი გამოსვლა, სადაც ის ამბობს, რომ ბავშვებს რაღაცას უღებენ კისრიდან, ამას სვამენ. თქვენ წარმოვიდგეთ, სიზუმწევრა ბავშვებს აწამებენ. იმიტომ რომ ამ წამების დროს ეს ბავშვი გამოყოფს აქ ოფისში რაღაც ადრენალინის კაპიტალი რა იქიდან ამ სითხეს იღებენ და მე ეს ცნობილი ვარსკვლავები თუ პიროვნებები ამით кайფობენ კი ბატონო არ кайფობენ ახალგაზრდობა
ხო არა ამ წამლით გაიფობენ მაგრამ ახალგაზრდობასაც ინარჩუნებენ მაშინ ყველა გაუცებულები დავრჩით იმიტომ რომ მეც არ ვიცოდი მაშინ QAnon და მე ამ საქმეში რომ გავერკვია მივხვდი საიდან მოდის ეს ტურვას ეს თეორია დავამატებ რომ ადრენაქრომი არავის არა ახალგაზრდებს არ აქვს ეგ ეფექტი არ ცადოთ ბაიდენი გამოიყენებდა ბოლოს და ბოლოს კი სახლში ეგეთი რაღაცები არ ცადოთ კარგი ესე იგი ეს კონსპირაციის თეორია შეიქმნა და ნუ აი იცით როგორი სიტუაცია იყო ტრამპი ამას სერიოზულად არ აღიქვავდა რომ ეკითხებოდნენ იძახდა რომ ხო რა ვიცი რაღაცებს იძახიანო რაღაც დიად არ აინტერესებდა ტრამპს აი მათ თქვა რომ ხო ეს ხალხი არაფერი არ ვიციო მაგრამ პედოფილები არ უყვართ და ბავშვებს იცავენ და ამას ხარს უჭერო და ნუ როგორი დამოკიდებული ქონდა QAnon-ს ტრამპის მიმართ ტრამპის მიმართ დამოკიდებული ქონდა რომ აი ეს რო სადღაც ადგებოდა და ხელს ესე აწევდა აი რაღაც თითები Q-ს ფორმით გააკეთაო და ანუ ჩვენსკენ არისო ნუ აი ეს ყველაფერს შეეძებდნენ ტრამპისგან რაღაც აღიარებას სიტუაცია მე კარდინალურად იცვლება ჯეფრი ეპშტეინის საქმით. ეპშტეინი იყო ეგეთი ძალიან ცნობილი მილიონერი, ფინანსისტი, ნიუ-იორკში ცხოვრობდა და ბევრ ესეთ ელიტარულ ტიპთან მეგობრობდა. ბილ კლინტონთან, ტრამპთან, რაღაც ლერი სამერსთან, ბილ გეიტსთან ასე შემდეგ. და ცოტა უცნაურად მდიდარი იყო, რამდენიმე 100 მილიონი ჰქონდა. ანუ აი ვიღაც ფინანსისტი შეუძლია მაგდან ნიშონა, მაგრამ აი უჩვეულოა რა, როგორც მინიმუმ. და დაახლოებით 2005 წელს ეგეთი кейსი იყო. როცა ვიღაცა გოგო დაიქირავა მასაჟისტად და მე ეს გოგო შეავეწროვა სექსუალურად. ამ გოგომ თავის ჩობლებს უთხრა, იმათმა უჩივლეს. ეპშტეინი მაშინ დააკავეს და მაგრამ როგორც კი სადეს რომ რაღაცა ბრალი წაეყენებინა, დაიჭირათ ასე შემდეგ, ამოშთა რომ რაღაც ცოტა მაღლა, მას ბევრი მეგობარი ყავდა. და მაშინ საბოლოოდ რაღაცა საპროცესო შეთანხმება შედგა, მისთვის ძალიან კარგი, როცა საერთოდ ციხეში ყოფნა არ მოუწია. და ეს შეთანხმება დადო მაშინდელმა მთავარმა პროკურორმა, ეს იყო ალექს აკოსტა. ბუშის პერიოდში. შემდეგ 2019-ში უკვე ეპშტეინზე ბევრი რაღაცა გასწრდება, მას ნიუ-იორკში დააკავებენ და აღმოჩნდება რომ უამრავი რაღაცა დოკუმენტი მის სახლში აღმოჩნდება, სადაც ხალხი არ გქონდა, რომ ეს ადამიანი პედოფილი იყო, უამრავ გოგოს ავიწროვებდა, ტრეფინგს ეწეოდა და ასე შემდეგ. და ამ დროს ეს იგივე ალექს აკოსტა რომელიც იყო მაშინ თავი პროკურორი, რომელსაც ძალიან კარგი შეთანხმება დაუდო, იყო ტრამპის ლეიბორ სეკრეტარი, რაც ნიშნავს, რომ აი სამუშაო საკითხი შრომის მინისტრი ტრამპის და მას მოუწია გადადგომა ჯერათ, იმიტომ რომ ცოტა უცნაურია, რატომ არის ეს აქ. და ეპშტეინი თან ტრამპთან სერიოზულად მეგობრობდა წლების განმავლობაში. აი ისე რომ ტრამპს ნათქვამი აქვს ეპშტეინზე ეგეთი ფრაზა, რომ ეპშტეინის ქალები ლამის ისე უყვარს, როგორც მე მიყვარს, უბრალოდ უფრო ახალგაზრდებიო. ესეთი რაღაცა ხდება. შემდეგ ეპშტეინს აკავებენ და ის ძალიან უცნაურად გარდაიცვალა ციხეში. უცნაურად რას ნიშნავს? რამდენიმე დარაჯი იყო, რომელსაც შეემოწმებინა იგი ყოველ რამდენიმე საათში. ერთხელ როგორც ჩანს იმ დარაჯებმა დაწერას რომ შეემოწმეთო, მაგრამ დაიძინეს, არ შეემოწმეს. ის იყო დასმული შემოწმებაზე, რომ იქნებ თავს იკლავს და განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექციათ, მაგრამ ეს შემოწმება გაუქმეს რაღაც ერთი დღით ადრე, სანამ თავს მოიკლავდა. და ჩაქრა ასევე კამერები მის ოთახში. ამიტომაც ძალიან ბევრი კონსპირაცია გაჩნდა მაშინვე, რომ ეპშტეინმა თავი კი არ მოიკლა, მოკლეს. იმიტომ რომ მას ინფორმაცია ჰქონდა ბევრ მდიდარ ადამიანზე და პრობლემა იყო. და გაჩნდა ეპშტეინის კონსპირაციის თეორია, რომელიც ესეთ ფორმას იღებს, რომ ეპშტეინს ფული საიდან აქვს. იგი მას მიყავდა მდიდარი ადამიანები თავის კუნძულზე, იქ არასრულწლოვანებთან რა ტრეფინგის ეწეოდა, ამათ ვიდეოს გადაუღებდა და შემდეგ აშანტაჟებდა ამ ადამიანებს, ეტყოდა რომ აი თუ შენ ხომ მე ბევრ ფულს არ მომცემ, მაშინ ამას მე გამოვაქვეყნებ. და რომ აი აქედან ნიშნავს ეპშტეინმა ფული. და აქედან გაჩნდა იდეა რომ ეპშტეინის სია არსებობს, ანუ სია ადამიანების. ხო, ანუ რომ აი ვინც ესე მივიდა და ვინც ამაშია ბრალდებული. ახლა რაც ცოტა უცნაურია, ხო ტრამპის ფანებს ეს რატომ უნდა მოსწონდეთ? იმიტომ რომ აი რა ისეთ შანსს რომ აქ პირიქით ტრამპი კარგად არ გამოდის, რა იმიტომ რომ მეგობრობდა ეპშტეინთან. ტრამპი იძახის რომ მე პირიქით გავაგდე ის როცა დავინახე ვიღაცა ბავშვთან და ასე შემდეგ, რაღაცები უთქვავს, მაგრამ ნუ ისინი ხსნიან რომ ტრამპი აქ ინფილტრაციას აკეთებდა, რომ შესულიყო ამ საზოგადოებაში და მე პირიქით შიგნიდან დაენგრია. ესე ხსნიან ხოლმე ამ სიტუაციას. ეხლა ეს ყველაფერი რა შუაშია დღევანდელ დღესთან. იმიტომ რომ ნუ კარგი მე ჩაიარა ეპშტეინის გამოძიება მაგ პერიოდში. ისე ეს QAnon-ის ანუ წარმოიდგინე რომ გააკ ეგეთი თეორია ამის წამს, ნუ რაღაცა სექტის წევრი ხარ და უცებ იხსნება ეპშტეინის საქმე. და რასაკვირველია ეს გიძლიერდება ეს შენი ეჭვები ცხადია რა საკვები გაკ ძალიან ესეთი მსუყე ხო? ძალიან კარგი მტკიცებულება მიიღე რომ აი ნახე ეს ადამიანი პედოფილი იყო და ამდენ ცნობილ ადამიანთან მეგობრობდა და ფული საიდან
ბევრი რაღაც ლამაზად ჯდება მათთვის და თან ეს უცნაურად ბევრად უფრო დამაჯერებელი შეთქმულების თეორია ვიდრე Deep State-სა და გლობალური ომის პარტიაზე. ხო, ანუ ეპშტეინის გარდაცვალებასთან ეჭვები ბევრად ძლიერი არის ვიდრე ეჭვები რაღაც ადრენაქრომზე და ეჭვები იმაზე რომ თვალეზე არ დამჯდარან ამერიკელები, ხო? გასაგებია რაღაც ფაქტებს რო შევხედავთ, ცხადია. შემდეგ ეს სიტუაცია ვითარდება, შემდეგ აი როგორც ახსენეთ. და როგორც ვიცი, ასევე ანუ თელი ამ მაგა მოძრაობას, რომლის მკვებავი არის ეს QAnonis და ზოგადად ეს კონსპირაციის თეორიები, ტრამპი წარმოუდგენია ადამიანად, რომელიც Deep State-ში ამ პედოფილიას ამარცხებს და პედოფილებს ამარცხებს. ეს არის გაუკეთა გახდა პრეზიდენტი და ეხლა უნდა დაამარცხოს. ნუ, შემდგომ ეს მოვლენები ვითარდება 6 იანვარი ბოდიში ხდება, ანუ ბევრი აი ცნობილი კადრე რო არის კაპიტოლიუმიდან რაღაცა რქები რო აქ ადამიანს გაკეთებული, ეგ არის ერთ-ერთი QAnonis მიმდევარი. და ნუ ის შევარდა კაპიტოლიუმში და ესეთი სიტუაცია მივიღეთ. ახლა გამორჩეულად მნიშვნელოვანი რატომ არის ეს დღეს? დღეს არის გამორჩეულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წინასაარჩევნო პერიოდში დაიწყეს სპეკულაცია ტრამპის მხარდაჭერებმა, რომ ჩვენ ტრამპმა თუ მოიგო არჩევნები, გამოაქვეყნებს ეპშტეინის ფაილებს. მეტის JD Vance იყო პოდკასტზე მისული, სადაც პირდაპირ ამბობს, რომ ეგ უნდა გამოაქვეყნოთ აუცილებლად. ტვიტები აქვს დაწერილი, სადაც ადანაშაულებს ყველას, ვინც არ გამოაქვეყნა ფაილები და სერიოზულად აკრიტიკებს, რომ თქვენ ბავშვები არ განაღვლებთ და მოკლედ აი თან JD Vance-ს ახასიათებს, ან მორალისტური საუბარი და კრიტიკა ადამიანების რა და ამ საკითხზე განსაკუთრებითძლიერად საუბრობდა Twitter-ზე. ჩაიარა არჩევნებმა მოვიდა ტრამპი და არ ქვეყნდება სია. მეტიც პამბონდი ჯერ იძახის რომ სია მიდევს ახლა შენ მაგიდაზე და უნდა ხელი მოაწერო. სხვანაირად ამბობს რომ ფაილები, ანუ იმის JFK-ის საქმე და ეს ეპშტეინის საქმე მიდევს მაგიდაზე. ეგ მე თქვა. ხო, არა, ეგეთ ნახე. რა ხდება ეპშტეინის სიაზე? მაგიდაზე და პასუხი მაგიდაზე მიდევს და JFK-ის ფაილებიც იქვე ამატებს, ხო? ზუსტად ესეთი რაღაცა თქვა, რაც მე გააправა რომ მიდევს მაგიდაზე, ხელი უნდა მოაწერო გამოქვეყნდება და მე ახსნა რომ არა, ფაილები კი არ მედო. თან განკურლება მეტო რომ გამოქვეყნებულიყო, ამით გაამართლა მე. მაგრამ ნუ აი ეს მოლოდინი არა რომ აი დღე-დღეზე ხომ უნდა გამოვიდეს და არ ქვეყნდება. და ტრამპი იწყებს დატვიტვას რომ ნუ წამიღეთ ტვინი ამ ფაილებით, არ ვაპირებულ გამოქვეყნენო. გამოაქვეყნო. და მასკის ტვიტი ამ დროს ხდება მასკისა და ტრამპ შორის დაპირისპირება და მასკი პირველ ესეთ ფრაზას ამბობს რომ ტრამპი არის ამ ფაილებში და მაგით უარ ქვეყნდება. და ნუ მე სიტუაცია ესკალირდება, ტრამპი ძალიან გაბარაზებული ტვიტავს თან ამ საკითხზე, რომ ტვინი ნუ წამიღეთ ამით, თქვენ ლუზერები ხართ, ვინც ამაზე საუბრობთ და რაღაც გაგებით დროს ეს თემა? კი, აი ხო, რა ტვინი წაიღეს ამ ჯეფრი ეპშტეინით, ვიღაცა ცუდი კაცი იყო, ასე შემდეგ, ნუ აი ეთქვა რომ გაღიზიანებულია რა ადამიანი ამ საკითხით, იმიტომ რომ ბევრი ამაზე ზეწოლს ახორციელებს. თან მისი აი ყველაზე დიდი მხარდაჭერები რო იცოდეთ. აი მარჯორი ტეილორ გრენი გამორჩეულად რაღაც ესეთი ტრამპის ფანი კონგრესვუმენი არის QAnonis მიმდევარი. კი. და მეტიც ტრამპა დანიშნა FBI-ში ორი ადამიანი, რომელიც იყო თავიდან ბოლომდე ამ საქმით დაკავებული. კაშპატელი, რომელიც არ ითვლებოდა კვალიფიციურ ადამიანად, გახდა FBI-ის დირექტორი და მისი მოადგილე გახდა ანმონჯინო, რომელიც ასევე აი პოდკასტერი იყო. აი რაღაცა, ეხლა FBI-ის დირექტორად რო დამნიშნოს მე და ახლობით ეგეთი რაღაცა გაკეთე, აი რა შუაში ხო ანუ რაღაცა და გადაცემა ქონდა უბრალოდ ადამიანს და ლაპარაკობდა მთელი დღე ამაზე. ანუ მთელი დღე ლაპარაკობდა ხომ რომ კაი ცენზი გაქვს გადათლების ვიდრე შეიძლება, მაგრამ FBI-ში მეც ისეთივე დაბნეული ვიქნები როგორც ეგ ალბათ. და აი ეხლა რა ანუ რატო შემოუტრიალდა ტრამპს ან მაგასთვის ეპშტეინის თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იმ ხალხს მართლა ჯერა ამ პედოფილების არსებობის და ჩვენ გვახსოვს აქვე გავიხსენოთ პიცა გეიტი, სადაც დარწმუნებულები იყვნენ რომ იქ პიცერიის ქვევრდა სარდაფში ბავშვებით ვაჭრობდნენ და შეაჭრნენ იქ ხო, შევიდნენ იქ და რაღაცა მოგეთ მე დაიჭერა. კონკრეტულად ჰილარი კლინტონის ზე იყო ეს მაშინ, ხო, ესე მაგ. ხო, ან ჯერათ ამით ეპშტეინის ამბავმა გაამყარა მათი რწმენა და ეხლა ვერ ხვდებიან ფაილებს რატო არ აქვეყნებენ. და არის ამოცება რომ შეიძლება საერთოდაც არ არსებობს ეს არანაირი კლიენტთა სია. დიდი ალბათობით, ანუ კლიენტთა სია რო არსებობს ამის კესებულება არ გვაქვს არანაირი. მოდი პირდაპირ ვთქვათ, ხო, ანუ არსებობს ეპშტეინის ფაილები, ეს გვესმის და უკვე ბევრჯერ არის დალიქული და ვიცით რომ ალბათ რამდენიმე მე მგონი 100,000 გვერდი არის დაახლოებით. ფაილები არსებობს, მაგრამ ფაილები სხვა არის. ფაილები ნიშნავს რომ აი საქმე ხო მაშინ შეხვდა მას ეს გამოკითხვა და ასე შემდეგ უამრავი რაღაცა არის. ეს რო არ ქვეყნება სხვა არის და აქ ტრამპის სახელი რომ იყოს ეს არ ნიშნავს რომ რაღაცა პედოფილია ან რაღაცა მსგავს არანაირად არ ნიშნავს. შეიძლება უამრავი ადამიანის სახელი არის, მაგრამ იმიტომ რომ ჯეფრი ეპშტეინმა ეს ადამიანი ნახა იქ. ეს რო ეწერება არაფერზე არ მიუთითებს საერთოდ. კლიენტთა სიაზე მტკიცებულება არ გვაქვს.
მაგრამ მაგა ითხოვს დარწმუნებული ვარ კლიენტესი არსებობს და ითხოვს ამის გამოქვეყნებას და ამიტომაც არის ლაპარაკი რომ შეიძლება მაგა აი თავის ყველაზე სანუკვარ ლიდერს მიუტრიალდეს ამის გამო და განაწყენდეს მასზე. ხო, განვითარება რეები მოყვა. ერთ ფაქტსაც გავიხსენებ, არ დამოვიწყდეს, რომ ჯეფრი ეპსტეინთან ცნობილი ინტერვიუ ჰქონდა სტივენ ბანონს, რამდენიმე საათია, მე მგონი 10 საათი ჩაწერა, მაგრამ არ გამოაქვეყნა. და ესეც ბეკაკობახიძეს არ უთხრათ, თორე თავის პოდკასტებში ხანძრებას გაზდის. კი ბატონო, და არ გამოაქვეყნა, რაც ასევე რაღაც ეჭვებს დის, რომ მაშინ რა თქვა ამ კაცმა, რომ ბანონმა არ გამოაქვეყნა, ბანონი არის ძალიან სერიოზული კონსპიროლოგი რა და ნუ თავად მემარჯვენეთა მთავარი იდეოლოგი ხოლმე მემარჯვენე. და ახლა ხდება ორი რაღაცა. ერთი, რაც დაილიქა ინფორმაცია, ესეთი რაღაცა ვიცით, რომ ტრამპმა FBI-ში ბრძანება გასცა და რამდენიმე ასეული აგენტი ზის ახლა და ტრამპის სახელს ყველაფრიდან შლის, სადაც იქ წერია. ეს ერთი რაღაცა ევალება და მეორე გამოვიდა ის ტულსი გაბარდი, ამერიკის აი დაზვერვის დირექტორი და რაღაც საერთოდ სხვა კონსპირაციის თეორიაზე დაიწყო საუბარი, რომ აი 2016 წლის არჩევნების შემდეგ ობამამ სცადა ტრამპის წინააღმდეგ პუტჩის განხორციელება და მას დააბრალა რუსეთთან კავშირები. რაღაცა. ანუ ყურადღების გადატანა სცადეს სხვა კონსპირაციაზე რა და იმიტომ რომ აი მართლა ახლა გასაგებია პედოფილიის თემა ესე ძალიან ადამიანებს რატო აწუხებთ? ხო სრულიად ბუნებრივია. მეორე თან ცენტრალურ ნაწილს თუ ხდი ამას შენი წინასაარჩევნო კამპანიის FBI-ის დირექტორად თუ მინიშნავ ადამიანს, რომელიც ამაზე ლაპარაკობს, იმის მოადგილედაც ამაზე ლაპარაკობს და მე ორ კვირაში ორივე გამოდის და ეძახის, რომ უი, აქ არაფერი არ ყოფილა. მე თუ კონსპირაციებისკენ მიდრეკილი ვარ, ვფიქრებ, რომ აქ რაღაცა სერიოზული ხდება. ხო? ხო, აი ეს რომ განვაზოგადოთ, ხო, განვაზოგადოთ, აი როგორ მოხდა, რომ აი კონსპირაციები ყოველთვის არსებობდა. ყოველთვის. თავარი მსხვერპლი კონსპირაციების რასაკვირველია პირველად ებრაელები იყვნენ, ხო? განსხვავებული ხალხი და ამიტომ 1000 კონსპირაცია ვრცელდებოდა და 1000 რამეს აბრალებდნენ, ყველაფერს მათ აბრალებდნენ, თუ რაც ცუდი მოხდებოდა. მაგრამ ყოველთვის არსებობდა რაღაც სხვადასხვა ტიპის კონსპირაციები, მაგრამ დღეს მისი გავლენა ძალიან გაიზარდა პოლიტიკაზე. აი, ხო. აუცილებლად დავიწყოთ იქიდან, რომ ებრაელი უხუცესების ქრონიკები, სიონისტი ვერების ქრონიკები, კი, რომელიც პირდაპირ დაიწერა რუსულ ხრანკაში, მაშინდელ კგბ-ში, არის პირველი ყველაზე ცნობილი შეთქმულების თეორია, რომელსაც თავიდანვე ჰქონდა პოლიტიკური მიზანი. თორე შეთქმულების თეორიები დაიბადა კაცობრიობასთან ერთად, რაც უფრო ნაკლები იცის ადამიანმა, მით უფრო მიდრეკილია ის ახსნას მისთვის გაუგებარი მოვლენა რაღაცა სისულელით. აი პირველად რომ ელვა დაინახა იმ მომენტიდან. შემდეგ მაგალითად საუკუნეები დაჭირდა ადამიანების მასისთვის იმის დარწმუნებას, რომ არა, მზე არ ბრუნავს დედამიწის გარშემო, ამის გაგება ძნელი იყო და კარგახნის განმავლობაში წვავდნენ მეცნიერებს, ეუბნებიან, რომ არა, ეგრე არ არის, აი სხვანაირად არის და ეხლა აგიხსნი. აგერ კოპერნიკი. ეხლა არის მთელი მიმდინარეობა ადამიანებს პირველ ყველაზე მეტი ამერიკაში. რომელიც გინდა თუ ვერ დააჯერებ, რომ ამერიკელი ასტრონავტები დასხდნენ მთვარეზე და ბევრჯერ დასხდნენ და ერთჯერ კი არა. იმიტომ რომ იმას არ წარმოუდგენ, მის ტვინს ამის გადახარშვა არ შეუძლია და მისთვის უფრო ადვილია იქ დაინახოს, რომ იქ დროშა მოძრაობს, იქ რაღაცა ესე თავისი ჭკუის შეზღუდულობიდან გამომდინარე, აი რაღაცა მოვლენები ახსნას რაღაცნაირად. მაგრამ რატო გახდა აქტუალური ჩვენ დროში ეს უფრო მეტად? იმის მიუხედავად რომ ყოველთვის არსებობდა ძალიან ხშირად განსაზღვრავდა ჩვენს ცნობიერებას. დღეს ბევრად უფრო ადვილად გამოსაყენებელია პოლიტიკაში ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს ინფორმაციის ნაკლებობის გამო კი არა. ხო, ზუსტად მაგის თქმა მინდა, რომ ინფორმაციის გავრცელება განსაზღვრავს მისი სიოლე განსაზღვრავს აი ამ შეთქმულების თეორიების გარშემო, იმიტომ რომ ეს უფრო ადვილად მისაღებია შედარებით უფრო მარტივად მოაზროვნე ადამიანების. ყოველთვის ჩემს სტუდენტებს უხსნი ხოლმე აიდაჰოელი ფერმერის მაგალითზე იყო, მაგრამ მოდი ავიღოთ ხაშურელი ფერმერი, რომელიც საბჭოთა დროს რაღაც ამბავი რო გაეგო, უნდა წასულიყო და გაზეთი კომუნისტი ეყიდა სადღაც. მაგრამ ამას ალბათ არ გააკეთებდა და მისი ნებისმიერი ადამიანის წარმოდგენა რაღაც მოვლენებზე ფორმირდება იმ ინფორმაციით, რომელსაც ეს იღებს. ადრე ეს ინფორმაცია უნდა გენახა და
უმრავლესობისთვის ეს იყო ძალიან შეზღუდული რაღაც დაბრკოლებების გადალახვის პროცესი. როგორც თქვი, თუ ცხოვრობდი სადღაც შორეულ ფერმაზე, უნდა წასულიყავი ხალხს ქალაქში, გეყიდა გაზეთი და რა წაიკითხავდი და იქ გეჭეროდა და ფიქრობდი რომ იქ ის ცენ რაღაცას გავლილი იყო რაღაცა ასე ვთქვათ. აიდაჰოელ თუ ხაშურელ თუ სხვა ახალქალაქელ ფერმერი ჯიბეში აქვს მოწყობილობა, რომელშიც ეს ინფორმაცია მას იქით დაძდევს. და პოულობს და ის ალგორითმი მშვენივრად აცნობიერებს რანაირი ინფორმაცია უფრო მეტად აინტერესებს ამ ადამიანს, რომელ რაღაცა ამბავზე უფრო დიდხანს გაჩერდა და უფრო მეტად წაკრა, ეგეთები მოდის და თუ მას აქვს მინდრეკილება, აი ამ ასეთი არასერიოზული, არაკეთილსინდისიერი ინფორმაციებისგან მოაყრის Facebook-ი იქნება თუ ნებისმიერი სხვა პლატფორმა. და შესაბამისად ამის ფონზე ჩვენ შევედით ხანაში, რომელიც აი ეს განსხვავდება პოლიტიკური ფაზებისგან, როდესაც პოლიტიკოსები ბევრად უფრო მეტი მზაობით და ხალისით იყენებენ არაკეთილსინდისიერ მეთოდებს და მათ შორის კონკრეტულად აი ამას. და ჩემთვის წყალგამყოფი მომენტი იყო Brexit-ი, ამაზე ბევრჯერ გვილაპარაკია, რომ ბრიტანული საზოგადოება ყოველთვის იყო ყველაზე უფრო სკეპტიკური, ყველაზე უფრო რაციონალური და ყველაზე უფრო მეტად ეჭვით განწყობილი საკუთარი, ყველაზე უფრო პატიოსანი პოლიტიკოსების მიმართ. და 2016 წელს პოლიტიკოსების გარკვეულმა ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ აი ეს წესები, ტრადიციები, რომ გადაუმოწმებელი, დაუსაბუთებელი, არაკეთილსინდისიერი დაპირება არ უნდა გასცე, არ უნდა მოატყუო პირდაპირ. ამორჩევთ, რომ ესე პირდაპირ მოტყუება ამორჩევის ბრიტანულ პოლიტიკაში პრაქტიკულად არ ყოფილა მანამდე. ყოფილა მისაღები ან არამისაღები, მაგრამ ყოველთვის ეს ადამიანები გამომდინარეობდნენ იმისგან, რაც მართლა მიაჩნდა სწორად. ტეჩერი შეიძლება გიყვარდეს ან გძულდეს და ეგრეა ზუსტად. მაგრამ არავინ არ იტყვის რომ ტეჩერი იყო არაკეთილსინდისიერი ადამიანი. ზუსტად იმას აკეთებ რაც გულს და ამან დააკარგინა მომხრეები. იმდენად ჯიუტი იყო თავის წარმოდგენის თავისი სიმართლის დამტკიცებაში და განხორციელებაში. არ უსმენდა ძალიან ხშირად სხვა არგუმენტებს. მაგრამ არავინ არ იტყვის იმას რომ ის ცრუობდა და არ აკეთებდა იმას რაც ჯეროდა. დღეს ყველაზე განვითარებულ დემოკრატიაში ვიხილეთ, რომ შესაძლებელია ადამიანები ცინიკურად იყენებდნენ ხალხის წარმოდგენებს, რაღაცეებზე, არასწორ წარმოდგენებს საკუთარი პოლიტიკური მიზნისთვის. აი მაგალითად ერთ-ერთ მთავარ საკითხად Brexit-ი, რამაც გადაწყვიტა გამოსვლის მისი გამარჯვება, რომ დააჯერეს ამორჩეულები, რომ ევროკავშირიდან გამოსვლის შემდეგ მოგვარდება საიმიგრაციო პრობლემა, იმიტომ რომ თქვენ არ გიყვართ იმიგრაცია და აი ევროკავშირიანი მიზეზი იმიგრაცია. და რა მივიღეთ? Brexit-ის შემდეგ ბრიტანეთი ყოველ წელს აახლებს რეკორდს უკანონო იმიგრაციის. კი ბატონო. აი რის თქმა მინდოდა რომ უჩვეულო შეთქმულების თეორიებში არაფერი არ არის, ბუნების ნაწილი. მაგრამ მისი გავლენა და გამოყენება პოლიტიკაში ეს არის ერთგვარი ახალი ნიშანი ჩვენი დროების. და რას მოიტანს ეს პანონგია? იმიტომ რომ უკვე ხედავთ ცვლილებას, ანუ ულტრა მემარჯვენეების აღზევება ძირითადად დგას შეთქმულების თეორიების ანუ რაღაც რეალური პრობლემები არსებობს და ამ რეალურ პრობლემების გამოყენებას იწყებენ შეთქმულების თეორიების შესაქმნელად, მის გასავრცელებლად, რომ ხალხს დააჯეროს და დიდი წილი აღზევებაში ამას აქვს. ნუ აქ უკვე ითქვა, რომ ეს შეთქმულების თეორიებისკენ მიდრეკილება არის, ადამიანის თვისება ზოგადად, იმიტომ რომ რაღაცნაირად რაღაცეები მართლაც არ ვიცით, საიდუმლოებით არის დაფარული და შეთქმულების თეორიები, შეიძლება ვიღაცისთვის აბსურდულია, მაგრამ ვისაც ჯერა რაღაც, ესე იგი, ლოგიკურ სურათს აჭებს, ხო? და სამყარო არალოგიკურია, რაღაც უცნაური რაღაცეები ხდება და ამის ატანა არ შეგვიძლია, რომ რაღაც შემთხვევითობები ხდება. ხო, ადამიანები ამბობენ ხოლმე, რომ აი, ჯერა, რომ შემთხვევით რაღაც შეიძლება მოხდეს, ხო? და არა, უნდა იყოს რაღაც რომელიც ამას ყველაფერს განსაზღვრავს. მაგრამ
ვრცელდება ეს დღეს და რატო გახდა უფრო მნიშვნელოვანი, ну რაღაცნაირად ხო, რაც უფრო განვითარდა ტექნოლოგია, ვით უფრო გაიზარდა ყურადღება იმაზე, რაზეც ხშირად ამახვილებენ ყურადღებას, რაც არის სოციალური ეს ახალი მედიები, როდესაც ყველა ადამიანი არის ჟურნალისტი და მოიხსნა ეს gatekeepers-ასაც ეძახიან, ხო, ამ ინგლისურად, რომ აი არსებობდა რაღაც New York Times-ი, რაღაც ინფორმაციის გადამოწმებას. ჰქონდა რაღაც ჟურნალისტური სტანდარტები და რაღაც ასე ვთქვათ, რაღაც CBS-ი რო იტყო და ABC-ი რო იტყო და New York Times-ი რო იტყო და რაღაცნაირი ნდობა არსებობდა და ეს დღეს ყველანაირი ასე ვთქვათ კვლევებით ირკვევა, რომ ეს ნდობა კატასტროფულად დაეცა. ანუ პოპულიზმი ხო არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სიტყვა პოლიტიკურ მეცნიერებაში დღეს. პოპულიზმის არსი რა არის? ხო, პოპულიზმის არსი არის წარმოდგენა იმაზე, რომ ელიტები უბრალო ხალხს ატყუებენ. ხო, ანუ რაც ისევ რასაც აჩვენებს ეს კვლევები, არის ის, რომ თუ რაღაც თქვა 60-იან წლებში ადამიანის უმრავლესობა ფიქრობდა, რომ ნუ ვიღაც პოლიტიკოსი შეიძლება მომწონს, არ მომწონს, მაგრამ აი მათ კეთილსინდისიერებაში არ ეპარებოდათ ეჭვი, რომ მათ უნდათ რაღაც ქვეყნისთვის კარგი, მაგრამ ნუ შეიძლება მისი ხედვა არ არის სწორი, ხო? და რაღაცა პრინციპული ნდობა იყო ელიტების მიმართ. ელიტებში გვიყვება პოლიტიკოსები, მედია, მეცნიერება, ექსპერტები და ასე შემდეგ. შემცირდა კატასტროფულად. რატო შემცირდა? ეს უფრო დიდი თემაა და თვითონ ეს ელიტებიც შეიძლება არიან ამაში დამნაშავე და მედია და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ფაქტია რომ შემცირდა და ამ ფონზე და პარალელურად შეიქმნა ეს სახალხო მედია, ასე ვთქვათ, ხო? ანუ Facebook-ი, Twitter-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამიტომ რაღაცნაირად ეს მოიშალა ეს ზღუდეები, მოიშალა რაღაც წარმოდგენები, რომ აი იმას ვიღაცას დაეჯერება, ვიღაცას არ დაეჯერება, არავისი აღარ სწამთ. ნუ რაღაც ახლა ვკითხულობდი, რომ აი რა ტიპის ექსპერტებს ვისასწამთ ამერიკელებს, აი რომ ის ვიღაც არის კარგი სანტექნიკი, ან ვიღაც არის კარგი ელექტრიკი, ხო, აი ამისაც ჯერათ. მაგრამ მეცნიერებისაც არ ჯერათ და ხშირად სწორად, ხო, იმიტომ რომ მეცნიერებაში ნუ ძალიან ვიცით, რომ გავწელდა რაღაც ასე ვთქვათ, ფეიკები ძალიან ბევრი და 40% რაღაც კვლევებისა, რომელიც ექსპერიმენტებს ემყარება, აღმოჩნდა, რომ ეს ექსპერიმენტები არ არის სწორად ჩატარებული და მათი რეპლიკაცია ვერ ხდება, ხო? ანუ ნუ რაღაც ამ მიზეზი ნდობის შემცირებას აქვს ნამდვილად. მიზეზი ხო, ანუ ვთქვათ, დემოკრატიული პარტიის ელიტები ელიტა და მედია ელიტაც თვეების განმავლობაში იტყუებოდა და ამბობდა, რომ ბაიდენი არის ძალიან კარგად ფიზიკურად, იზვერი შარპ ამბობდნენ, რომ აი მენტალურად ძალიან კარგად არის, ფიზიკურად ძალიან კარგად არის, თუმცა იცოდნენ, რომ ეს ტყუილია. ამ ტყუილს და ახლა გამოქვეყნდა წიგნი ამაზე, რომელიც ძალიან და ის ხალხი ახლა ვინც ამას აკეთებდა ამ ტყუილში ვის მონაწილეობდა, ფაქტობრივად შეთქმულება იყო ისიც, ხო, ერთგვარი. იმით ხელმძღვანელობდა, კარგი უნდოდა იმას, იმიტომ რომ მეტოქე ხო ტრამპია, ალტერნატივა ხო ტრამპია და ამიტომ თქვათ ეს ტყუილი, იმიტომ რომ თუ არ ვიტყვით ამ ტყუილს და ხალხი თუ არ დაეჯერებს, რომ ბაიდენი ჯანზეა და სრულჭკუაზეა, ნუ ტრამპს მისცემენ ხმას და ნუ შემოუბრუნდათ ცუდად. ანუ პრობლემა შეთქმულების თეორიებში კიდე ის არის, რომ ერთის მხრივ არის მართლა გიჟური და აბსურდული, როგორც ეს QAnon-ი და Pizzagate-ი და ასე შემდეგ, მაგრამ ზოგი შეთქმულება მართალი აღმოჩნდება ხოლმე, ესეც პრობლემაა. ხო, ანუ და სხვა შეთქმულება ხშირად ელიტები მართლა მალავენ რაღაცებს და ის ეპშტეინის მაგალითის, ხო, ძალიან განსხვავდება QAnon-ისგან, იმიტომ რომ ნუ მართლა ბევრი საეჭვო დეტალია იქ, ხო? ამიტომ და ბერეკეთს ნოყიერის მისცა, ხო ამბობდით. ამ შემთხვევაში, როდესაც ტრამპი ამბობს და მთელი ეს მისი გარემოცვა ამბობდა, რომ აი ეპშტეინი მოვალ და გამოაქვეყნებდა, გამოამზეურებთ და ამხელთ და ასე შემდეგ და მე ამბობენ, რომ არაო და თან ყველა მიცის, რომ თვითონ ტრამპი იყო ეპშტეინის მეგობარი და ეს ნუ გასაგებია, ხო? ხო, ბევრი იყო, მარტო ტრამპი არა, უამრავი. ტრამპი ამბობდა, ბილ გეიტსი არ ამბობდა, ბევრი და ეს გავხსნაო ეს საქმე და რომის პაპთან აქვს სურათი გადაღებული ეპშტეინი. არც კლინტონი, ხო, მაგრამ ტრამპი ამბობდა ამას და მე უკან რო დაიხია
ეს აღარ არის QAnon-ის ეს რაციონალური საფუძველი გაქვს იმის საფიქრელად, რომ მართლა იქ რაღაცა არის ისეთი მოკეთ დიდი ამბებია დანის სამეფოში ასე რომ ვთქვა. ჩვენ deep state-ზე ვარაფერი შეთქმულების თეორია. deep state-ზე ამით დაიწყო რომ საქართველოში ეს არის. მაგრამ სინამდვილეში რა არის მაგაზე ვაგდრო რომ. კი, ესეც ავხსნათ ბარემ რადგან შეთქმულებისა და საიდან რატომ მოუვიდა აზრად საქართველოს ხელისუფლებას რომ ეს ექცია მთავარ შეთქმულების თეორია. deep state-ის ნაცვლად შეეძლოთ გამოიყენებინათ ნებისმიერი სხვა რაღაცა სიტყვა, რომელიც აღნიშნავდა მათ მომხრეებისთვის რაღაცა ცუდს, რა ვიცი, ბაბაიაგა რა. არა აღნიშნავდა. ამაზე თქვა რომ ადრეო ამასო გლობალურ ომის პარტიას ვეძახოდითო თითო თქვა. აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ის ხალხი მათ შორის, რომელიც იჯერებს, რომ არსებობს რაღაცა ორგანიზაცია, რომელსაც უნდა ხალხის გადაგვარება, ომი, სიკვდილი და კაცების ქადლებად გადაკეთება, რა სიტყვაც არ უნდა ეხმარათ, ნებისმიერი გამოდგება და ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც deep state-ი აიღეს შეიარაღებაზე არის ის რომ deep state-ს ლანძღავდა ტრამპი და ამერიკელი ულტრა მემარჯვენეები. დასალაგებლად, ხო. უბრალოდ ისესხეს ტერმინად, მაგრამ გულისხმობს სულად სხვა რაღაცას. ახლა რა არის deep state-ი და რომ იგი აუცილებლად წმინდა ამერიკული ან ევროპული ფენომენი არ არის. თურქეთიდან მოდის. არა, თურქეთში უბრალოდ სხვადასხვანაირი. რა არის ამერიკაში? მოდი ვთქვა, რას უწოდებდნენ deep states ამერიკაში. ეს გახლდათ საჯარო მოხელეების, პროფესიონალების, ექსპერტების ერთობლიობა, რომელთა უდიდესი ნაწილი პოლიტიკური ციკლების ცვლის მიუხედავად ინარჩუნებდნენ თავიანთ თანაპოზიციებს. სახელმწიფო დეპარტამენტში, დაზვერვაში, თავდაცვაში, სხვადასხვა ეკონომიკურ და სხვა უწყებში პროფესიონალები. და პოლიტიკის განგრძობადობას უზრუნველყოფდნენ. რის ფონზე, რომ ძალიან ხშირად ახალმოსულ პოლიტიკოსებს, პოლიტიკურ ლიდერებს ან კონგრესმენებს აქვს ხომ ეს მიდრეკილება, რომ მე ვიცი აქანე დავდაგავ სტენკას, მიახლოვეთ, ეს ძალიან უხეშად და გასაგებად რო თქვა, რომ ვიღაცამ უნდა უთხროს, იცი დიდი ბოდიში, აი ამ კედლის კარადის დადგმა არ შეიძლება გამომდინარე ჩვენი კონსტიტუციური მოწყობიდან ან ამერიკის ინტერესებიდან, რომელიც შენ არ გესმის, შენ შეიძლება რაღაცას დაპირდი, შენს ამომრჩევოს და ამით გახდი პოპულარული, მაგრამ სინამდვილეში ეს ავნებს ამერიკის ინტერესებს. და ეს დაპირისპირება დემოკრატიულ სამყაროში არჩეულ პოლიტიკოსებს და ისინი როგორც უწოდებენ ბიუროკრატებს და ანუ სინამდვილეში პროფესიონალებს შორის არის ბუნებრივი და ძალიან ხშირად ეს ყოფილა აღნიშნული სხვადასხვა მაგალითად ბრიტანული სერიალი არის პოლიტიკური არაჩვეულებრივი პოლიტიკის ენციკლოპედია Yes Minister იყო და მე გახდა Yes Prime Minister და იქ არის მთავარი იდეა საჯარო მოხელეები როგორ ეპყრობიან პოლიტიკოსებს და საჯარო ესენი მიდიან ჩვენ რჩები Humphrey Appleby არის ესეთი საჯარო სამსახურის უფროსი ეს რომ მაგას მოიცა რა ისინი მოდიან ჩვენ რჩებით და ამაში არის დადებითიც და უარყოფითიც შესაბამისად მათ შორის ეს დაპირისპირება არის ბუნებრივი მაგრამ აი ამ საჯარო მოხელეების პროფესიონალების გარკვეული ჩარჩოების გარეშე პოლიტიკოსები ბეროთ უფრო ხშირად გააკეთებდნენ რაღაცა დიდ სისულელეს ან მავნებლობას ან მეორეს მხრივ რაღაცა კარგ ინიციატივას სწრაფად ამუშავებდნენ. პოლიტიკოსი მანდატით რომ რაღაცის რეფორმებია და ეს საჯარო სამსახური ძალიან ხშირად ამას ეწინააღმდეგება. აი ეს არის, deep state-ში ადრე გულისხმობთ იმ შედარებით უფრო ჯანსაღ საჯარო მოხელეების ჯგუფს, რომელიც იცავს სახელმწიფო ინტერესს, შლეგი ან არაინფორმირებული პოლიტიკოსების საჯარო მოხელეების deep state-ი არა გვაქვს ჩვენ. როგორც თქვი მეორე მხარეც აქვს ამ ისტორიას. ხო, აი მაგალითისთვის შენახსენე ხო თურქეთში საჯარო deep state იყო სულად სხვაგვარი, ჩამოყალიბებული ათათურქის მიერ, იმიტომ რომ იქ სამხედრო ელიტა იყო გარანტი თურქეთის სეკულარული განვითარების, დასავლურ კურსზე დარჩენის და შემდეგ ამ deep state-ში სცადა ინფილტრაცია ერთ-ერთმა რელიგიურმა ლიდერმა ფეთულა გულენმა, რომელსაც დაიწყო ჩანერგვა თავისი გააღზრდილი, თავისი წახალისებული დაწინაურებული
სამხედროების, პროკურორების, მოსამართლეების და ასე შემდეგ და ამ ეტაპზე ბატონი ერდოღანი ძალიან მოკავშირე იყო ფეთულა გულენის. ოღონდ როდესაც ის ხელისუფლებაში მოვიდა, მე აღმოაჩინა რომ ფეთულა გულენს შეიძლება კონკურენცია გაეწია და უცბად დაიწყო ამოძირკვა და მასთან ანუ იმ deep state-თან, როგორც სამხედრო ისე რელიგიურ deep state-თან აქტიური ბრძოლა და ის პრაქტიკულად ამოძირკვა, რატომ? ძალაუფლების მონოპოლიზაციისთვის. შესაბამისად, აი ტრამპის წარმოდგენა deep state-ზე, რომელსაც ის ლანძღავს, არის ის საჯარო სამსახური, რომელიც შეიძლება ზღუდავდეს მას მათ შორის ისეთ ქმედებებში, რომელიც არ შეესაბამება შეერთებული შტატების ეროვნულ ინტერესს. მაგალითად, რატომ მოიშორა ის პროფესიონალები, რომელიც ყავდა პირველ deep state-ი იყო. იმიტომ რომ ისინი მაგალითად ამ ჯერზე არ მისცემდნენ საშუალებას ამდენი შეღავათი გაკეთება პუტინისთვის. ასე რომ ეს ერქვა და ჰქვია deep states აი ამას უწოდებენ deep states დასავლეთში ჩვენთან ესენი რაღაცა მითოლოგიურ რელიგიურ აქცევენ არც უხსნიან თავის მოქალაქეებს რაღაცა ძალიან გლობალური deep state-ია. არც თვითონ როგორ deep state ისე მინდა ინტერვიუ deep state-თან დაკავშირებით ვინმესთან ქართული ოცნებიდან. თუ ვინმე ხართ ესეთი გამომეხმაურე. ხო, თავისი ბუნები deep state-ი ეროვნულია და ერთი მეორესთან აუცილებლად არ თანაშრომობს, შეიძლება პირიქით. კი ბატონო, რამეს თუ არ დაამატებდით, დავასრულებ ამ ჩემი აზრით ძალიან საინტერესო გადაცემას. ჩვენ 3 კვირით გავდივართ ასე ვთქვათ, შვებულებაში. სამაგიეროდ თელი ზაფხულის და თელი აგვისტოს განმავლობაში იქნება ბექა კობახიძის არაჩვეულებრივი პოდკასტები, ასე რომ იყავით დარჩით ჩვენთან, გამოვყევით, დაალაიქეთ ჩვენი პოდკასტები, უსმინეთ იმ პოდკასტებს, რომლის მოსმენაც ვერ მოასწარეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაგროვდა და ბევრი ადამიანი მეუბნება, რომ იმდენი იდება და მე მიხარია, რომ ასეც ამბობენ, რომ იმდენად ხარისხიანი პოდკასტები იდება, ყველას მოსმენა უნდათ, მაგრამ ამის დრო არ რჩებათ, ასე რომ ეს აგვისტოა ის დრო, როდესაც შეგიძლიათ უნახავი, მაგრამ თქვენთვის მონიშნული პოდკასტები მოისმინოთ. ძალიან დიდი მადლობა. უზომოდ მადლიერი ვარ თქვენი კომენტარების, თქვენი ერთგულების და ჩვენ ძალიან მალე იმედია უფრო ახალი, ასე ვთქვათ, ინიციატივებით და შეიძლება ახალი პროექტებითაც დავბრუნდეთ.